მშვიდობისა, ეს რეალური სივრცეა, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. ქალაქში, სადაც ათეულობით საწარმო მუშაობს, ქმნის პროდუქტს და ასაქმებს ხალხს, მოსახლეობა თავს ბედნიერად უნდა გრძნობდეს. რუსთავი კი, როგორც ადგილობრივი ახალგაზრდები ამბობენ, იგუდება. როგორ უნდა განვითარდეს ქალაქი და მისი ეკონომიკა ისე, რომ წარმოებას კეთილდღეობა მოჰქონდეს და არა დაავადებები ან ეკოლოგიური პრობლემები. დღევანდელი დისკუსია არ ემსახურება მხოლოდ პრობლემის იდენტიფიცირებას. გვინდა, რომ არსებული მდგომარეობიდან გამოსავალიც ვიპოვოთ. მეცადეთ ყოლოდა ყველა დაინტერესებული მხარე, მოსახლეობა, ხელისუფლების შესაბამისი სტრუქტურები, გარემოს დამცველები, ასევე გვინდოდა ყოლოდა წარმომადგენლები რუსთავში არსებული 4 დიდი საწარმოდან, რომლებიც ადგილობრივების აზრით მთავარ გავლენას ახდენენ ჰაერის ხარისხზე. თუმცა დღევანდელ დისკუსიას მხოლოდ ერთი საწარმოს, ჯეოსტილის წარმომადგენელი ესწრება, რისთვისაც მას ძალიან დიდი მადლობა მინდა მოვახსენო. და ახლა მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო რგოლი, რომელიც მოამზადეს გურანდა გოგინაშვილმა და სოსო კაციკაძემ. ნახოთ ვიდეო და შემდეგ გავხსნათ დისკუსია. აგერ კრუხთან ასი ახლო რა ვიცი არც თქვენ არ იცოდით ხო რომ შენდებოდა საწარმო არ უნდა აშენდეს რატო უნდა აშენდეს რა უნდა აშენდეს მე იმას ველოდები იმას როდის დაკეტავე და კიდე უნდა აშენდეს ბაღები გვაქვს აქ და ვეღარაფერი ვეღარ მოგწას წანილი ვეღარ მოგწას მე ვიცი რა მდგომარეობა აბსოლუტურად ძალიან კარგად ვიცი რა მდგომარეობაა და რას აკეთებენ ამ იმას წანილი რა კურძენი ისინი ვარგა კურძენი წელს საერთოდ არ მოვიდა არაფერი არ დავაკელი თქვენ როგორ ფიქრობთ მარტო ეგა როგორ უნდა მოგვარდეს და არის სპეციალური ფილტრები რომელიც უნდა დააყენონ ახალი მას ქარხანას აშენებენ თურმე იმისი მანქანის ზეთების გამოსაშენს ყველა ნორმალურ ქალაქში უნდა იყოს ცისფერი და ქუჩები უნდა იყოს მწვანე. ჩვენ სამწუხაროდ არც ერთი არ გვაქვს და რაღაც ეს საწარმოები მემკვიდრეობასავით ერგო მთელ რუსთავს. 70 წლის წინ დაარსდა ეს ქალაქი როგორც მეტალურგიული ქალაქი და ადამიანებს როცა ვეუბნებით რომ პრობლემა ესე არ იყო, ესე ხო იყო, მაშინ რა ხდებოდა? ანუ ჩვენ არა მარტო გამონაბოლქვ საწარმოებიდან და ეკოლოგიის პრობლემის მოგვარებას, არამედ მენტალობასთანაც გვიწევს ბრძოლა, რომ იმ ადამიანებს ვაჩვენოთ რეალურად, რომ კი ეს იყო მაშინ, მაგრამ ეს მისაღები არ არის. ანუ მისაღები არ არის. წელიწადნახევრის წინ ჩვენც არ გქონდა ცნობიერება შესაბამისად და ჩვენს ქალაქში ის დაბინძურება, რაც მოდიოდა, გახდა უფრო ხილული და შესამჩნევი. ამას ემატებოდა იმ ადამიანების დაავადებები და ის ადამიანები, რომლებიც ავადდებოდნენ ჰაერიდან გამომდინარე. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უფრო სიღრმისხეულად დავინტერესებულიყავით და ეს რეალურად გარემოს ბრალი იყო თუ კონკრეტული საწარმოებიდან მოდიოდა ეს ყველაფერი ჩვენს ქალაქში. რუსთავში ჰაერის ხარისხის მზომის სადგური ბათუმის ქუჩის 19 ნომერში დგას. ბოლოს 365 დღიდან ამ ადგილზე 105 დღის განმავლობაში ჰაერის ხარისხი ძალიან ცუდი იყო, 156 დღის განმავლობაში ცუდი, 43 დღის განმავლობაში დამაკმაყოფილებელი და მხოლოდ 36 დღის განმავლობაში იყო ჰაერის ხარისხი კარგი. ჩვენ გვინდა რომ ეს ქალაქი იყოს ყველასთვის ადვილად საცხოვრებელი, ყურადღება გვინდა მივიქციოთ, იმიტომ რომ ამ ქალაქში შესაძლებელია ძალიან ბევრი რაღაც გაკეთდეს, რომელიც საზოგადოებას გამოადგება. ეს ქალაქი შეიძლება იყოს ყველაზე მწვანე რეგიონში, იმიტომ რომ სასიცოცხლოდ ჭირდება დღეს რუსთავს გამწვანება და ეკოლოგია. კიდევ ერთხელ ქალაქის ხელმძღვანელობასთან ერთად გიდასტურეთ, რომ აქ ქარხნის მშენებლობა არ არის არც პროექტი შეთანხმებული და არც ნებართვა და ვერ დაიწყებენ.
და არ დაიწყებენ და ჩვენი კონტროლიც იქნება ამისთვის. შესაბამისად, მანამდე პროექტის არ გვაქვს ნანახი, როგორი არ ვიცი ხა. შეიძლება მარტო დანადგარები იქნება და შენობა. ჩაგიჭებით, მაგრამ იმათ სრული განწყობა აქვს ისეთი, რომ მიიღებენ ამ ნებართვას და ერთი წუთით არ ყოფილა ჯერ ნებართვა ხო? ანუ იცით რა არის, ეს არის აი ძალიან პატარა ბერკეტი, რაც ჩვენ გაგვამჩნია, რომ რაც უყუცებ დავიჭირეთ, რომ დაუშვათ ჯერ ნებართვა გაცემული არ არის და არის დაწყებული მშენებლობა და მოდი ამაზე ვიბრძოლოთ, მაგრამ რომც არ იყოს დაწყებული მშენებლობა და ყველაფერი კანონის მიხედვით მიდიოდეს, ესეც არ არის ჩვენთვის დამაკმაყოფილებელი, იმიტომ რომ საქართველოში კანონი არ არის სრულყოფილი, ყველას აგვაქვს კონსტიტუციური უფლება, რომ ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემოში ვიცხოვროთ, მაგრამ ქვეყანაში რაცო გაზეთშეს დამუშავება მიმდინარეობა. ეგ არის ცუდი ძალიან. ეს არის ჩვენ სხვადასხვა სპეციალისტები, ადამიანები, იურისტები, ბიოლოგები, მედიკოსები და ასე შემდეგ არ ვართ ვალდებულები, რომ ვიცოდეთ ყველა კანონის, ყველა დეტალი, ვიძიებდეთ ამ ინფორმაციას, ეს თქვენი მოვალეობა არის, მე მგონი. ჩვენ კი გასაგებია, რომ შეიძლება იქ საჯარო განხილვაზე უნდა დავსწრებულიყავით, მაგრამ ყველგან აბსოლუტურად საქართველოს ნებისმიერ წერტილში საჯარო განხილვები ძალიან ცუდი დარღვევებით მიმდინარეობს ხოლმე და არ ხდება დასწრება რეალურად დაინტერესებული მხარეები. ჩვენი მიზანი არ არის ამ ქარხნების დახურვა. პირიქით, ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ თვითონ იქ დასაქმებული ადამიანების პირობები გაუმჯობესდეს, რომ მათ იგრძნონ მხარდაჭერა, რომ გარეთ სადღაც ვიღაც არის მზად იმისთვის, რომ მათ დაეხმაროთ. არ ვაპირებთ აქედან წასვლას, სხვაგან გადაცხოვრებას, გვინდა აქ გავზარდოთ ჩვენი შვილები, ვიყოთ აქ და ვფიქრობ, რომ ერთად დგომით და ერთიანი ძალებით ამას ეს ჯგუფი შეძლებს. უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ არ დაგვეწყო, მე პირადად დამნაშავედ ვიგრძნობდი თავს საკუთარი შვილის წინაშე, მეგობრების წინაშე და ერთ-ერთი მიზანი კი არა და ერთადერთი მიზანი არის ის, რომ იყოს სუფთა გარემო რუსთავში. ბრუნდებით რეალურ სივრცეში, ეს იყო სიუჟეტი, რომელიც მოამზადეს ჩვენმა ჟურნალისტებმა და ბატონ დავით, მე პირველ რიგში თქვენთან გადმოვდივარ ახლა შეკითხვით. როგორც ვიცით და როგორც გვვნახეთ სიუჟეტში, დავით გარეჯის ქუჩაზე მოსახლეობა აპროტესტებს ახალი პროექტის, ახალი საწარმოს მშენებლობას. რა დონეზეა ახლა ეს პროექტი და მისი მშენებლობა? მოგესალმებით, მივესალმები სტუდიის სტუმრებს, მივესალმები საზოგადოებას, რუსთაველებს, ვინც გვიყურებენ დღეს. და პირველ რიგში აღნიშნავ აუცილებლად, რომ დაახლოებით 2 წელია, რაც რუსთავის ადმინისტრაციის თვითმმართველობის მიერ უშუალოდ ქალაქის მერის ბატონი ირაკლის, რომელიც სამწუხაროდ დღეს ობიექტური მიზეზების გამო არ ბრძანდება აქ, დადგა საკითხი, დაისვა საკითხი ქალაქში ეკოლოგიური მდგომარეობის კუთხით და შესწავლის მიზნით. ეს რამდენი ხნის წინ დაისვა? დაახლოებით 2 წლის. 2 წლის წინ. დიახ, დაახლოებით 2 წლის წინ. მართალი გითხრათ, რა თქმა უნდა, სასიამოვნო იყო ამის მოსმენა და რა თქმა უნდა, სული და გულით მზად ვიყავი, პირადად მეც, ჩემი სამსახური და ყველა ის სამსახური, რომელიც მეტნაკლებად გარემოსთან და გარემოს მდგომარეობასთან ახლოს არის. იყო სასიამოვნო ამის მოსმენა, ამისთვის მზადება, ამ საქმის კეთება. ეს ვალდებულებაც არის მერიის ალბათ ქალაქის ხო ერთ-ერთი პირველი. რა თქმა უნდა, მოგახსენებთ მაგასაც, გეტყვით და მაგრამ მართალი გითხრათ, გამაჩნდა ოდნავ სკეპტიკური დამოკიდებულება თუ რამდენად და როგორ შეეწყობოდა ამ ყველაფერს ხელი გლობალურად ხვალ ზეგ მომავალში და რამდენად ვიქნებოდით ჩვენ რამდენად გვექნებოდა ჩვენი მისუნარი, რომ ეს დაწყებული საქმე მიგვეყვანა რაღაც დონეზე, მიგვეყვანა გაეგო ბევრს ჩვენი ხმა, რუსთაველების ხმა და გვერდში დავდგომოდნენ. და რას გულისხმობთ ბატონ დავით, აი სად მოხდა ეს? მოგახსენებთ ნებისმიერ პრობლემას, რომელიც სახელმწიფოში არსებობს და რომელიც ასევე რა თქმა უნდა რუსთავში არსებობს, აქვს თავის გადაწყვეტის გზები და სჭირდება დამერწმუნებით ნება პოლიტიკური ნება ამ საკითხის დაყენების, ხმამაღლა გაჟღერების
პრობლემების ხმამაღლა აღიარების და ამ გზების გადაწყვეტაში ხელშეწყობის. ამ ყველაფერს სჭირდება პოლიტიკური ნება, რომელიც და რა გახლდათ ჩემი სკეპტიკური დამოკიდებულების მიზეზი. მე ძალიან დიდი ხანია რუსთაველი ვარ, რუსთავში ვცხოვრობ, მუშაობ და მე არასდროს არ მინახია ისეთი უპრეცედენტო პოლიტიკური ნება, რაც ჩვენ დაწყებულ ნაბიჯებს, ჩვენ გადადგმულ ნაბიჯებს მოყვა როგორც სამთავრობო დონეზე და გუშინ წინ 2 დღის უკან ჩვენ ფაქტიურად ვნახეთ, რომ რუსთავს ყველაზე მაღალი საპარლამენტო ტრიბუნა დაეთმო რუსთავის პრობლემებს. თუმცა 2 წელი გავიდა ბატონო დავით, თქვენ არ ფიქრობთ, რომ ეს საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ პოლიტიკური ნება აღსრულებულიყო? 2 წლის განმავლობაში ეს პრობლემაც არ არის გუშინდელი და გუშინწინდელი, მოგეხსენებათ. რუსთავი სამრეწველო ქალაქია, დაარსებულია სამრეწველო მიზნებით და ეს საწარმო ქარხნები მუშაობდნენ და ფუნქციონირებდნენ აქ. მაგრამ გეტყვით ამასაც, რუსთავი აქტიურად ჩართული იყო ოდითგანვე საკუთარი ტერიტორიაზე, არა მარტო ატმოსფერული ჰაერის კონტროლის მექანიზმებში, არამედ იგივე ნიადაგი, წყალი, მაგრამ სამწუხაროდ 2007 წლის იმ სამწუხარო რეფორმის შედეგად, როდესაც გაუქმდა სანიტარული კოდექსი მთლიანად, მოიშალა, დაიშალა და აღარ დარჩა არც ერთი ბერკეტი, არც ერთი იარაღი, ასე ვთქვათ, ყოფილიყო ადგილზე გაკონტროლებული, იგივე ვამბობ, ჰაერი, ნიადაგი და წყალი და სხვა ბევრი ფაქტორი კიდეც, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობაზე ახდენს მოქმედებას. მაგრამ სწორედ აქ მივდივარ, ამ 2 წლის განმავლობაში ჩვენს მიერ მოძიებული იქნა უამრავი მასალა, მოძიებული იქნა უამრავი კანონმდებლობა, რის შედეგადაც მოხდა ჩვენი საკუთარი ძალებითაც იდენტიფიცირება ძალიან ბევრი პრობლემის, აუცილებლად მინდა გამოვხატო, რომ გარემოსდაცვის სამინისტროსთან ერთად ხდებოდა ძალიან ბევრი პრობლემის შესწავლა. მოდით, ამაზე გარემოსდაცვის სამინისტროს აუცილებლად არა, მე რუსთავის პოზიციიდან ვამბობ ამას, ხდებოდა ამ ყველაფრის კონსოლიდირება და ჩამოყალიბება. კიდევ ერთს დავამატებ, რადგან რა გაკეთდა ამაზე არის საუბარი ამ 2 წლის განმავლობაში. ამ 2 წლის განმავლობაში რუსთავის უშუალოდ მერის ინიციატივით და ისევ შესაბამის სამსახურების დახმარებით ჩვენ გადავარჩინეთ 70 ჰექტარი მწვანე საფარი რუსთავში. ეს შეეხება წიწოვან მცენარეებს, ფიჭვს უშუალოდ, რომელიც ალბათ ცნობილია დღეს თბილისში ვიმყოფებით და თბილისშიც ძალიან ბევრი დაავადებული ფიჭვი სამწუხაროდ მოიჭრა ან მოჭრის საისროების წინაშეა, მაგრამ რუსთავმა შესაბამისი სამუშაოების ჩატარების, რომელიც დღემდე გრძელდება, ჩვენ რუსთავში შევინარჩუნეთ 70 ჰექტარი დაახლოებით მწვანე მასა, რომელიც გადამწყვეტია, რომელიც სიუჟეტშიც იყო საუბარი და რომელზეც ვაგრძელებთ ჩვენ ამაზე და ამ საკითხებზე. ეს გასაგებია, თუმცა ბატონ დავით, მე ხა თქვენთან მინდა გადმოვიდე, ჩვენ დღევანდელი სიუჟეტი, დღევანდელი გადაცემის უშუალოდ ეხებოდა ერთ-ერთ საწარმოს, რომელიც უნდა აშენდეს, მე რამდენადაც ვიცი, პირველი ნებართვა გაიცა საკრებულოს დონეზე. საკრებულოში, როგორც ვიცი, ძალიან დიდი შეხლა შემოხლა იყო ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ პროექტი დადასტურდა. მაინც დამტკიცდა ამ პროექტს. ნუ ყოველ შემთხვევაში მიზა შეწონილად ჩათვალა საკრებულომ, რაც ფაქტიურად ერთი ნაბიჯია იმისკენ, რომ დამტკიცდეს პროექტი. როგორ ფიქრობთ, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. ამ მდგომარეობაში მყოფი ქალაქისთვის რამდენად არის ეს მიზა შეწონილი? მოგესალმებით, მივსალმები ტელემაყურებლებს. მინდა გითხრა, რომ ის ჩვენ რაც ვნახეთ ახლა, ალბათ ეს პრობლემა, რო ვთქვათ, ეს არის ძალიან რბილად ნათქვამი. ეს უფრო დიდი ტკივილი არის, ვიდრე პრობლემა. რატომ ახლა მე რატო ვამბობ? მე ვცხოვრობ ისეთ ადგილზე, ჩემი ბინა ისეთ ადგილზე და ჩემი უბანი, რომ ამ საწარმომდენ და ჩემ სახლამდენ არაფერი სივრცეა მარტო. ანუ ყველაზე მეტ დარტყმას ღებულობ ჩემი შვილი და შვილიშვილები და ჩემი უმრელები. საერთოდ ესე ახლოს დასახლებულ ტერიტორიასთან ეს ზოგადად აი ამის მიზაშეწონილობა რამდენად არის? ხო, აი მოგახსენებთ ახლა ზუსტად და ამდენად სატკივარია ეს, რომ ბუნებრივია, რომ ყოველთვის ანალოგურ საკითხებს ხვდები ძალიან, ასე ვთქვათ, მკაცრად და რა მოხდა იმ საკრებულოს სტომბაზე მოგახსენებთ ახლა. მე აქვე მინდა დავაფიქსირო კიდევ ერთხელ, რომ რადიო თავისუფლებამ ცილი დამწამა და მათ როცა მე მივეცი ხმა უარყოფითი,
მან გაავრცელა რომ დათო კაბანაძე მიცა დადებითი ხმა. არაფერი დადებითი არ ყოფილა, ვიჩხუბე კიდევაც, მაგრამ იმ ჩემმა მეგობრებმა, რომლებაც მისცეს ხმა მათ, რა მოხდა? მე დამთავრების შემდეგაც ვიკამათეთ. ორგანიზაცია მოიტანა სამხარაულოს დასკვნა, რომ ეს არის მიზანშეწონილი. იქ ერთ-ერთმა დეპუტატმა კობლაძემ ისიც კი მიმართა, რომ თქვენ მოატყუეთ სამინისტრო და მოატყუეთ საზოგადოება ორგანიზაციის ხელმძღვანელებს მიმართა, მაგრამ ზოგიერთი აღმოჩნდა, რომ დაემორჩილა ამ სამხარაულოს დასკვნას, მიიღო ცნობად, მე ვერ მივიღე დიდი ბოდიში ამ ხელა ლაბორატორიას ვერ მივიღე, მოხდა ისე საბოლოო ჯამში დაცვისა სამწუხაროდ ეს პროექტი. გასაგებია, მე დარწმუნებული ვარ, რომ რადიო თავისუფლება ალბათ გამოასწორებს ამ შეცდომას, ყოველ შემთხვევაში მიხედავს ამ თემას აუცილებლად. მე ახლა იმ ახალგაზრდებთან უნდა გადავიდე, რომლებმაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ხმამაღალი განაცხადი გააკეთეს რუსთავთან დაკავშირებით. ნიკა, რა არის მაინც ის მთავარი მიზეზი, რისგანაც მოხდა აი ამ პრობლემებზე ძალიან ხმამაღალი განცხადებების გაკეთება? ვფიქრობ, ჩვენი იდენტიფიცირება პირველ რიგში. 2018 წელს ჩვენ მივწერეთ კომპანიის წარმომადგენელს აქ ესწრება. ჯეოსტილის წარმომადგენელს. რამოდენიმე წელი ჩვენ კითხვით დავიწყეთ ურთიერთობა, თუმცა დღემდე იგნორია მათი მხრიდან არანაირი კომუნიკაცია, არანაირი პასუხი არაფერზე. მაგრამ 2019 წელს ჩავრთეთ ადგილობრივი ხელისუფლება, მაგრამ ფაქტიურად არაფერი არ შეცვლილა. და 2020 წელს, აი რაც გუშინ წინ იყო საპარლამენტო დონეზე, მოისმინა მთელმა ქვეყანამ და დღეს აქ ვართ 2020 წელი და ცოცხლები ვართ. მაგრამ ჩვენ არ დავანებებთ ამ ამბავს, თავს ესე არ დავტოვებთ. რა არის მაინც თქვენი ყველაზე მთავარი პრეტენზიები კომპანიამ? მე ვფიქრობ, რომ მთელი ეს პერიოდი ალბათ არ ყვევდნენ ვინ ვიყავით და ეს დრო ამაში გაიფანტა ზუსტად. მაგრამ ვერ შეძლეს ამ ადამიანებმა ფოკუსირება გაეკეთებინათ არსებულ პრობლემაზე. ალბათ დღეს ჩვენ უფრო პრობლემა ვართ ამ ადამიანებისთვის, ვიდრე ის ეკოლოგიური გარემო და პრობლემა, რაც ქვემო ქართლში. ქეთი და ვინ ხართ თქვენ მაინც ახლა გახსნილი ტექსტით რო ვთქვათ და რომ გაიგოს ყველა, მით უმეტეს ჯეოსტილის წარმომადგენლები აქ არიან, რუსთავის მერია აქ არის. ვინ ხართ? რატომ აპროტესტებთ? ჩვენ ვართ ადამიანებით დავიბადეთ, გავიზარდეთ უმეტესობა ჩვენგანი რუსთავში, რომელიც ცხოვრობს რუსთავში და ძალიან დიდ დროს ვატარებთ იქ. და საკუთარი თვალით ვხედავთ იმ გამონაბოლქვს დაბინძურებას არა მხოლოდ ატმოსფერული ჰაერის, არამედ ნიადაგისაც გარკვეულ ეტაპზე ჩვენ თვითონ შევესწარით რამოდენიმე ფაქტს კანონდარღვევის შესაბამისად გადავწყვეტ, რომ ჩვენ ავიღოთ საკუთარ თავზე გარკვეულ წელს პასუხისმგებლობა და დავიწყოთ ცვლილებები ჩვენიდან, ჩვენ მოვითხოვოთ ეს ცვლილება და მე ისიც რა მაინტერესებს, რამდენად ზოგადად მე მინდა გითხრათ, რომ ალბათ მარტო კომპანია ჯეოსტილზე ლაპარაკი არ არის, აქ არის რამდენიმე საწარმოზე, თუმცა მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მაღალი პასუხისმგებლობისთვის ამ კომპანიას, რომელიც დღეს მოვიდა და ესწრება გადაცემას და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა შეკითხვაზე გარკვეული კონკრეტული პასუხი იქნება. ეს მათი მხრიდან ძალიან სასიამოვნო ნაბიჯი გახდათ ნამდვილად. მე მაინტერესებს ესეთი რა, არის თუ არა ერთიანობა საზოგადოებაში და ყველა ანალიზებს თუ არა იმას, რომ დღეს რუსთავი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. იმიტომ რომ ეს ცალი თვალითაც ჩანს, რომ ცა არის უბრალოდ მუქი რუხი, აი შეიძლება ითქვას შავი ფერის. არის თუ არა ყველას პასუხისმგებლობა ასეთივე მაღალი, როგორც თქვენ? დღეს უკვე უფრო მაღალია პასუხისმგებლობა, ვიდრე იყო თუნდაც 2 წლის წინ. რეალურად დრო დაგჭირდა იმისთვის, რომ მოსახლეობამდე მიგვეტანა ინფორმაცია. იქიდან გამომდინარე, რომ არის ინდუსტრიული ქალაქი, მოლოდინი იმისი, რომ გარკვეული დონით დაბინძურება იქნება, იყო შესაბამისად და ის, რომ კატასტროფული და ძალიან მძიმე მდგომარეობა გვაქვს. ამის ასახსნელად და ინფორმაციის მისატანად დრო დაგჭირდა. თუმცა ის, რომ ჩვენ თუნდაც ნოემბერში შევძლებთ, რომ 500-მდე ადამიანი იყო გარემოსდაცვითი აქციაზე, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და მაჩვენებელი იმისი, რომ მოსახლეობაში ამის მზაობა და ინტერესი და პრობლემის აღქმა არსებობს. დათა, მე როგორც ვიცი, თქვენ გაქვთ სპეციალური მოწყობილობა, ასევე ვიცი, რომ გარემოსდაცვის სამინისტროს აქვს დამონტაჟებული ერთი გამზომი აპარატი ქალაქში. მით უმეტეს საწარმოების ქალაქი და ინდუსტრიალური ქალაქი ახსენა ახლა ქეთიმ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს თავისი სიკეთეები შეიძლება ახლდეს, ოღონდ რა თქმა უნდა, არა ადამიანების სიცოცხლის
ფასად თავისთავად ცხადია. დათა, თქვენ მე ვიცი რომ სპეციალური აპარატურა გაქვთ, რომლითაც ამოწმებთ მონაცემებს. რა მონაცემებს ამოწმებთ და რამდენად ემთხვევა ეს ოფიციალურ მონაცემებს? ანუ სახელმწიფოს მიერ დამონტაჟებული, თქვათ. დიახ, ჩვენი მოწყობილობა გაცილებით მობილურია, იმიტომ რომ ზომით პატარაა და შეგვიძლია ქალაქის ნებისმიერ წერტილში წავიღოთ და დავამონტაჟოთ და გავზომოთ ჰაერში რა მდგომარეობა იმ მომენტისთვის. განსხვავებით გარემოსდაცვის სამინისტროს ჯიხურისგან, რომელიც დგას ბათუმის ქუჩაზე, რომელიც დგას გამწვანებულ ზოლში და რომელიც მაინც 4ჯერ, მან მინიმუმ 3ჯერ მეტ დაბინძურებას აჩვენებს. და ჩვენი მოწყობილობა კიდე პლუს ზომავს უფრო მეტ კომპონენტს, ვიდრე გარემოსდაცვის ჯიხური. ანუ გარემოსდაცვის ჯიხურის მონაცემებით კიდე ჩვენ არ ვიცით, სრული ინფორმაცია არ გვაქვს, მოკლედ რა მდგომარეობა ჰაერში. ჩვენი მოწყობილობაც არ აჩვენებს სრულ და 16 კომპონენტს არ ზომავს მაგალითად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში PM1-დან 0-საც ზომავს ჩვენი გარემოსდაცვის სამინისტროს ჯიხური, PM1-დან 0-ს არ ზომავს. ჩავატარეთ ასეთი ცდა, რომ გვენახა რამდენად შეესაბამება ერთმანეთს ჩვენი მოწყობილობის და მათი ჯიხურის მონაცემები და ჩვენი მოწყობილობა დავამონტაჟეთ ამ ჯიხურთან ახლოს ძალიან. და თუ სწორად მახსოვს, აჩვენა 2 ერთეულით უფრო დაბალი. ცდომილება? დიახ, ცდომილება. ანუ ახლოს არის ეს. მაგრამ თუ ამ მოწყობილობას წაიღებთ მაგალითად დავით გარეჯის ქუჩაზე, აჩვენებს 10ჯერ მეტ დაბინძურებას. ანუ ჩვენ რუსთავში რეალურად გვაქვს უფრო მძიმე სურათი, ვიდრე გარემოსდაცვის ჯიხური გვეუბნება, იმიტომ რომ ის მარტივია იმ ამის აღქმა, უბრალოდ ფიჭვებში დგას. და უფრო გაფრთხილდება. ნელი, აუცილებლად უნდა გითხოთ. აი, ახლა სწორედ ლაპარაკი იყო იმ ჯიხურზე, რომელიც გარემოსდაცვის სამინისტრომ დაამონტაჟა ქალაქ რუსთავში. საერთოდ რამდენად არის საკმარისი ასეთ ინდუსტრიულ ქალაქში ერთი ჯიხურის დამონტაჟება? როგორ შეიძლება რეალური სურათი მივიღოთ ამ შემთხვევაში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით უფრო დეტალურ ინფორმაციას გავტოვე ნინო მოგახსენებთ, იმიტომ რომ გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი არ არის ის ორგანო, რომელიც კონკრეტულად ფონური მონიტორინგის საკითხებით არის დაკავებული. ჩვენ უშუალოდ ვახორციელებთ კონტროლს საწარმოებში და საწარმოებში რამდენად სრულდება გარემოსდაცვითი კანონმდებლობა და გნებავთ ამაზე შემიძლია ვისაუბრო ძალიან მაშინ ჯერ ქალბატონ ნინოს ვკითხავ ზოგადად აი ამ ერთ კონკრეტულ თემაზე და შემდეგ უკვე გადმოვალ თქვენთან ქალბატონ ნინო, აი ზუსტად ის კითხვა იმ კითხვით მინდა დაგიბრუნდეთ, რამდენად არის საკმარისი ასეთ ქალაქში, სადაც ამდენი საწარმოა, ერთი ჯიხური, თანაც შედარებით უფრო გამწვანებულ ტერიტორიაზე. რა რეალურ სურათს ვიღებთ აქედან? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში არ შემიძლია რომ მადლობა არ გადაუხადო ამ ახალგაზრდა ადამიანებს, რომელიც ძალიან აქტიურად არიან ჩართული თავის ქალაქის ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებაში და ვფიქრობ, რომ ჩვენ სამომავლო ფორმატში ძალიან აქტიური ურთიერთთანამშრომლობა გვექნება ამ ჯგუფთან და ამ ორგანიზაციასთან კონკრეტულად. რაც შეეხება თქვენს კონკრეტულ კითხვას, ჩვენი სადგური არის მოგეხსენებათ სადგური, რომელიც ერთადერთი სადგური, რომელიც ამ ეტაპზე ავტომატური, რომელიც 24 საათის განმავლობაში გვაწვდის ჩვენ მუდმივად ინფორმაციას. აი რა ზომავს ეს სადგური კონკრეტულად? ძირითადად დამაბინძურებ, დიახ, ტვერს, რა თქმა უნდა, PM2.5-ს, ცხადია, ზომავს PM10-ს, NOx-ებს, ანუ აზოტის ოქსიდებს. მოდი მოსახლეობას რო აუხსნათ, აი რუსთავის მოსახლეობაზის კი ბატონო, და ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ანუ ტვრის მცირე ნაწილაკებს, მყარ ნაწილაკებს, ანუ განსხვავება არის, ასე ვთქვათ, შემცველობებს შორის, ასევე ზომავს აზოტის ოქსიდებს, თუმცა ეს სადგური, რა თქმა უნდა, არ ზომავს მძიმე მეტალებს, ამისთვის აუცილებელია რომ ცალკე ჩვენ კიდევ დამატებითი გაზომვები ჩავატაროთ და ინდიკატორულ გაზომვებს ჩვენ ვატარებთ ხოლმე, თუმცა ეს არ არის 365 დღის განმავლობაში 24 საათის მონიტორინგის შედეგები. თვითონ სადგური განთავსებული არის. რატომ არ შეიძლებოდა ამდენი ხნის განმავლობაში თქვა დადგმულიყო ეს? გეტყვით, ანუ მიმდინარე წელს აუცილებლად დაემატება ეს კომპონენტებიც, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ რომ მეორე სადგურიც განთავსდეს ქალაქ რუსთავში. ფაქტობრივად 2019 წელს მოხდა პირველი ავტომატური სადგურის განთავსება. ის არის აბსოლუტურად ევროპული სტანდარტების შესაბამისად განთავსებული. აღინიშნა რომ მწვანე სივრცეშია, თუმცა სხვათა შორის საკმაოდ ახლოს არის იმ ქუჩებთან და იმ ადგილთან, სადაც საწარმოო ზონა მდებარეობს. თავისი სტანდარტით ის წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ ქალაქის ფონურ სადგურს, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ევროკავშირის შესაბამისი დირექტივებით, რომ როდესაც ჩვენ მონიტორინგის ქსელის აწყობას ვიწყებთ, აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ ერთი ფონური სადგური არსებობდეს და ერთი უშუალოდ ისეთ საწარმოო ზონებთან უფრო ახლოს, საიდანაც თქვათ დაბინძურებაზე უფრო მეტი ინფორმაცია შეიძლება გქონდეს. ჩვენ დავიწყეთ ამის მიერ თქვა და ეს მოძრაობის სადგურები ამაზეც გავაკეთებთ, შეიძლება ჩვენ რამოდენიმეჯერ გქონდა მათ შორის მობილური სადგურიც,
ქალაქ რუსთავში ჩატანილი, საიდანაც ვიღებდით მონაცემებს, იცით რომ მობილური სადგური არის, ასე ვთქვათ, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ გადავაადგილოთ რამოდენიმე ლოკაციაზე და სხვადასხვა ადგილიდან მივიღოთ ინფორმაცია დაბინძურების მდგომარეობის შესახებ, თუმცა ევროპული სტანდარტებით ეს საკმარისი არ გახლავთ იმისთვის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, სურათი შევიქმნათ, მნიშვნელოვანია, რომ მუდმივად 24 საათის განმავლობაში რეგულარულად ხორციელდებოდეს მონიტორინგი. თვითონ ეს სადგური ძალიან თამამად შემიძლია გითხრათ, რომ აბსოლუტურად აკმაყოფილებს ყველა იმ მოთხოვნას, რაც ევროსტანდარტებით არის გათვალისწინებული. მათ შორის ამ სადგურის, ასე ვთქვათ, იქ განთავსებაში ჩართულები ყავდა ჩვენ ევროპელი ექსპერტები, რომელიც რამოდენიმე ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში სამინისტროში არიან და მუშაობენ, რაც შეეხება ამ ახალგაზრდების მიერ შეძენილ სადგურს და უშუალოდ მათ მონაცემებს. გეტყვით, რომ ეს ცოტა სხვა ტიპის სადგური არის, რაც მათ შეიძინეს, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ეჭვს ვერ შევიტანთ მათი მონაცემების სისტორეში, იმიტომ რომ ცხადია რომ ამ მონაცემებზე უნდა მოხდეს დაკვირვება, გაანალიზება და შედარება მათ შორის ჩვენ სადგურთან და მათი სადგურის მონაცემებთან და ამის მიხედვით შეიძლება ვთქვათ მეთოდოლოგიურად რამდენად ეს სადგური ასე ვთქვათ თავის პარამეტრებით აკმაყოფილებს იმ ევროპულ მოთხოვნებს, რომელიც ჩვენ კანონმდებლობით გვაქვს. ნინო, აი ამ მწირე მონაცემებით, რომელიც ჩვენ გვაქვს, მწირი მონაცემებით შეგვიძლია ვთქვათ ფაქტიურად, ხო, ერთი სადგურზე ვართ ამ წუთას დამოკიდებულები. ინფორმაციაც იყო თითქოს რამდენიმე დღის წინ გაფუჭდა ეს გამოვიდა მწყობრიდან და საკმაოდ მძიმე სურათი იყო მანამდე სანამ გამოვიდოდა მდგომარეობიდან. ანუ საკმაოდ მძიმე მონაცემებია ჩვენა. მე მაინტერესებს, აი თქვენ როგორც სპეციალისტ, როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ დღევანდელი მდგომარეობა იმ მონაცემებით, რომელიც ჯერ გაქვთ? კი ბატონო, პირველ რიგში განმარტებას გავაკეთებ მწყობრიდან გამოსვლასთან დაკავშირებით სადგურის ორ ადგილას გამოვიდა მწყობრიდან საქართველოში, ბათუმში და რუსთავში. იცით რომ ჩვენ აქ გვემსახურება ფრანგული კომპანია, ასე ვთქვათ, ფრანგული კომპანიის მეშვეობით ხდება მონაცემების დამუშავება და ჩვენ ესევე ძალიან მოკლე ვადებში შევძელით რომ აღვედგინა, ასე ვთქვათ, ამ სადგურის ფუნქციონირება შეძლების დაგვარად მოკლე ვადებში. რაც შეეხება მონაცემებს, თქვენ სიუჟეტშიც იყო ამ მონაცემებთან დაკავშირებით საუბარი. სადგურის მონაცემების მიხედვით არის დღეები, როდესაც კარგია ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობა, არის დღეები, როდესაც დამაკმაყოფილებელია, თუმცა ხშირია შემთხვევები უფრო მეტად, როდესაც უფრო მაღალ მონაცემებს აჩვენებს ჩვენი აი ეს სადგური. მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ეს არ არის, რა თქმა უნდა, იდეალური ჰაერის მდგომარეობა, ეს არ არის სახარბიელო მონაცემები, თუმცა რამდენად ამაზიანებელია ეს ადამიანებისთვის, ვინც ცხოვრობს რუსეთში. დიახ, ეს არ არის ნამდვილად ძალიან კრიტიკულ ზღვართან მიახლოებული მონაცემები და ამას ავხსნი ამაში მე რას გულისხმობ. სხვათა შორის რამოდენიმე ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მედია საშუალების მხრიდანაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს მე ვადასტურებდი, რომ იმდენად საგანგაშო, იმდენად კრიტიკულად მაღალია ეს მონაცემები, რომ რუსთავის მოსახლეობამ პირბადით უნდა იაროს. ეს ნამდვილად ასე არ არის, ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული ინტერპრეტაციები მიეცა ამ საკითხს. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს მონაცემები გახლავთ გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, სრულ მონაცემებზე მაღალი, თუმცა შედარებისთვის რომ ვთქვათ, სადაც ასეთ გადაჭრით ზომებს მიმართავენ ადამიანები, როდესაც თუნდაც პირბადებით დადიან, ხო, იგივე შემიძლია მოგიყვანოთ ქალაქი დელის მაგალითი, სადაც 100-ჯერ და 200-ჯერ აღემატება დაბინძურების დონე ზღვრულ მაჩვენებელს. ეს შეღავათი ნაკლებად იქნება ალბათ ეს ჩვენ არ გვაძლევს დამშვიდობის საშუალებას. ჩვენი სამინისტრო არის პირველი, ვინც გახსნა ეს მონაცემები საჯაროდ და მოგეხსენებათ, რომ ის საჯარო პორტალი, რომელიც ჩვენ 2019 წელს გავაკეთეთ, ყველა მოსახლისთვის არის ხელმისაწვდომი. ამის მიზანი ერთი წუთით თუ შეიძლება დავასრულო, ამის მიზანი რა თქმა უნდა პირველ რიგში გახდათ ის, რომ საზოგადოებას მიეღო აი ეს გამჭირვალე და ამომწურავი ინფორმაცია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც ყოველთვის არსებობდა კითხვები, ხომ? იყო კითხვები, რამდენად თქვა ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაცია იყო სწორი. დღეს ადამიანს შეუძლია რომ საკუთარი თვალით ნახოს ეს მონაცემები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე უზრუნველყოფს იმას, რომ მას კონდეს ინფორმაცია იმ გარემოს მდგომარეობის შესახებ, რომელიც იქ არსებობს. როდესაც ჩვენ ამ პრობლემების იდენტიფიცირება დავიწყეთ, ხო? აი ბატონი დავითი საუბრობდა, ხა არავისთვის არ არის ახალი, რომ რუსთავში ეს საწარმოები არსებობს საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, თუმცა ჩვენ კონკრეტული შემოწმების და მონიტორინგის შედეგებიდან გამომდინარე უნდა გავატაროთ ეფექტიანი ღონისძიებები. ამაზე ხომ ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ძალიან თვალსაჩინოა, ძალიან თვალსაჩინოა. და სწორედ გარემოსდაცვითი სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, როდესაც აი ეს პროცესი დაიწყო, ამ პროცესის პარალელურად ჩვენ დავიწყეთ ყველა საწარმოს ინსპექტირება აბსოლუტურად. ამაზე ცოტა მოგვიანებით, აუცილებლად, ამაზე ცოტა მოგვიანებით. ცალკე ვისაუბროთ. კი, ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბროთ. დასკვნის სახით შემიძლია ვთქვა, ისევ თქვენს ძალიან მე დაგიბრუნდებით, ეს არ არის თქვა. თქვენს თავარ კითხვასთან მიმართებით, რომ კიდევ ერთხელ განმარტო, ხო?
ცალსახად, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობა რუსთავში არის იდეალური, თუმცა ეს არ არის კრიტიკული მონაცემები, ეს არ არის კრიტიკულზე მაღალი ზღვარის მონაცემები რუსთავში. გამოსასწორებელი გვაქვს იქ სიტუაცია ნამდვილად, აი ხა ნებისმიერ ადამიანს ვისაც შეუძლია ხო რომ გადახედოს, თქვათ იგივე სტატისტიკურად, ჩვენს მეზობელ ქალაქებში, სტამბულში, სომხეთში, ერევანში 3-ჯერ, 4-ჯერ მაღალია იგივე სტატისტიკური მონაცემებით ჰაერის მდგომარეობა, მაგრამ ისევ და ისევ ეს ჩვენ არ გვაძლევს დამშვიდების საშუალებას, ეს ჩვენ გვიბიძგებს, რომ აი ძალიან კონკრეტული გეგმაზომიერი ნაბიჯები იქნას გადადგმული ამ მდგომარეობის გამოსასწორებლად. მით უმეტეს რუსთავის მაჟორიტარმა დეპუტატმა ინტერუწყებრივ საპარლამენტო შეხვედრაზე გააჟღერა ესეთი ინფორმაცია, მე არ ვიცი ამ წუთას რამდენად არის ეს დადასტურებული ინფორმაცია, რომ გულსიზარღვთა დაავადებების მხრივ ძალიან არის შემთხვევები მომატებული რუსთავში, რაც პირდაპირ კავშირშია მისივე თქმით იმ მოვლენებთან, რაც თქვათ რუსთავში ამ საწარმოების გამონაბოლქვის შემდეგ. ერთ რაღაცას ვიტყვი. კი ბატონო და შემდეგ ბატონო დათოსთან გადავიდეთ. ანუ გარემოსდაცვითი სამინისტროს ვებგვერდზე თუ შეხვალთ და იქ ნახავთ აღნიშნული აქვს მოკლედ საიდან იწყება ძალიან ცუდი მაჩვენებელი, საიდან არის ძალიან ცუდი. PM2.5-ის მაჩვენებელი ძალიან ცუდი იწყება 50-დან ზემოთ. და მე მაქვს აი აქ სკრინი მაგალითად გადაღებული 14 ნოემბერს. PM2.5-ის მაჩვენებელი არის 99.35. ანუ ეს თქვენი აზრით არ არის კრიტიკული მაჩვენებელი? ანუ PM10-ზე არაფერს აღარ ვამბობ, იმიტომ რომ 182-ია PM10 ასეთ შემთხვევაში თქვენ ალბათ ოქტომბერი და ნოემბერი იყო ესეთი მონაცემები. ამას გვეზობავდით თქვენივე გარემოსდაცვითი ოფიციალური სახელმწიფო. კი, ამაზე თუ შეიძლება ქალბატონინო. კი ბატონო, მცირე კომენტარი შემდეგ დათოსთან გადავიდეთ. მცირე კომენტარი გავაკეთო. რაც შეეხება ამ კონკრეტულ მონაცემებს, ჩვენ მათ შორის ქონდა გარდა იმისა, რომ თქვათ იქ საწარმოო ზონებიდან გვაქვს გარკვეული პრობლემები, იყო ტრანსსაზღვრო დაბინძურებების შემთხვევები, რაზეც გარემოსდაცვითი და სოფლის მეურნეობის სამინისტრო რეგულარულად ავრცელებდა ინფორმაციას, ამაში დამეთანხმებით და მათ შორის ჰაერის პორტალზეც მათ შორის დავასრულებთ თუ შეიძლება. არა, ეს მსგავსი ვითარება ქონდა საქართველოს ყველა თითქმის ყველა სადგურზე, რომელიც ამ დროისთვის მოქმედი იყო, რაც გულისხმობ ტრანსსაზღვრო დაბინძურებას, გვაქვს გარკვეული დღეები, როდესაც საჰარის უდაბნოდან და სხვადასხვა ჩვენი მიმდებარე ტერიტორიებიდან ხდება მტვრის მასების გავრცელება და აქაც წელს ჩვენ დავიწყებთ ზუსტად კიდევ დამატებით გაზომვებს, რომ დავადასტუროთ აი ამ მტვრის ძალიან დიდი მასების გავრცელების ზუსტი წყაროები და წარმოშობა. ამიტომ, როდესაც თქვენ საუბრობთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მონაცემებზე, მე ასე ვთქვათ, თამამად შემიძლია გითხრათ, რომ მსგავსი ტიპის სიტუაცია იყო სხვა სადგურებზეც, მათ შორის დედაქალაქში იყო მსგავსი სიტუაცია დასავლეთ საქართველოს სადგურებზეც. იყო გავრცელება გარკვეულ შემთხვევებში მტვრის ნაწილაკების ტრანსსაზღვრო დაბინძურების, რომელიც საქართველოსთვის არ არის ახალი, მხოლოდ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში. თუმცა ალბათ ადამიანებს ყველაზე მეტად აინტერესებს რეაგირება, მომენტალური რეაგირება ყველანაირ დაბინძურებაზე და ყველანაირ პრობლემაზე. მოკლე კომენტარი დათოსთან გადავიდეთ. ბას რო გავაგებინოთ ზუსტად რა იგულისხმება ამ ყარ ნაწილაკებში, ხო და რამდენად ძიმე არის დაბინძურება. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემების მიხედვით PM2.5-ის დასაშვები ნორმა არის 10 მიკრონი. 10 PM2.5 ეს არის მყარი ნაწილაკები, რომელიც შეისუნთქება ადამიანის მიერ და ხვდება ფილტვებში ძალიან მარტივად. ყველაზე საშიში ეს არის შემდგომ სასუნთქების სისტემაში. დიახ, შემდგომ არის PM10. PM10 დასაშვები ნორმა მისთვის არის 20. და ეს PM2.5-ისთვის რამდენია? 10 არის დასაშვები ნორმა და ყოველი 10 ერთეულით ზრდის შემთხვევაში 15%-ით იზრდება ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობის შესაძლებლობა. და როცა ჩვენ გვაქვს 10-ის ნაცვლად 100, უნდა გავიაზროთ რამხელა პრობლემასთან არის ეს დაკავშირებული. მადლობთ. დათო, თქვენ ხართ ამ საქმის სპეციალისტი და ძალიან მინდა შეაფასოთ რუსთავში დღევანდელი მდგომარეობა. იცით რა არის, აქ შესაძლებელი არაფერი არ არის, დავივიწყოთ მობილური ზომებიც, ყველაფერიც, უბრალოდ ნახოთ ფონური სადგური, რაც არის ბათუმის ქუჩაზე განთავსებული და რას აჩვენებს ეს ფონური სადგური. ძალიან მინდა რომ გავაგრძელო ეს თემა, იმიტომ რომ იმიტომ აქ საუბარი იყო თითქოს რაღაც კრიტიკული ზღვარი, არაფერი არ გადალახულა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენი კანონმდებლობით დადგენილი არის 25 ეს რა არის PM2.5 ან PM10. ეს არის მტვრის ნაწილაკი, რომლის ზომაც არის 10 მიკრონი და ნაკლები. PM2.5 არის 2.5 მიკრონი და ნაკლები. ეხლა რას ნიშნავს ეს ადამიანისთვის? ეს ნიშნავს, რომ PM10
შედის ფილტვებში, ხოლო PM2.5 არის იმდენად პატარა, რომ ფილტვის ბარიერს ლახავს და გადადის სისხლში. შესაბამისად, ეს არ არის ჩვენი რაღაცა მოსაზრება, ეს არის ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის დასკვნა, თუ რას იწვევს ეს ყველაფერი გარდა რესპირატორული დაავადებებისა, აქ მოსაზრება კი არის, პირდაპირ არის საუბარი ფილტვის კიბოზე და ასე შემდეგ. ამას სხვათა შორის თავად გარემოსდაცვის სამინისტროს ეაგორჯიზე რო შევხვალთ, იქაც ნახავთ, რას იწვევს ეს PM. ეხლა რაც შეეხება იმას, ხშირად გვესმის ხოლმე, რომ რაღაცა გადაჭარბება რო არის, ყველაფერი ბრალდება უდაბნოს. ხო, ყველაფერი მოდის უდაბნოდან უცბად ეს აი ამიტომ არის გადაჭარბება. აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მართლა რომ დასტურდეს, უდაბნოა თუ რა არის. ეს ნაწილაკი შეიძლება იყოს ნეიტრალური, მართლა ქვიშის ნაწილაკი შეიძლება იყოს სულფატები, ნიტრატები, ასე შემდეგ, შეიძლება სხვა. აუცილებელი არის როდესაც ასეთი ფონურ სადგურზე ფიქსირდება ასეთი კრიტიკული მაჩვენებელი. კრიტიკული მაჩვენებელი რას ნიშნავს? იცით, რომ ორჯერ და სამჯერ აღემატება დაშვებულ ნორმას, მათ შორის საქართველოს ნორმას 25-ს. მაშინ როდესაც საქართველოს ნორმა ეს არის 25 არის წლის საშუალო, მაშინ როდესაც ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის ნორმები გაცილებით უფრო მკაცრია, 25 არის მხოლოდ 24 საათის საშუალო უნდა იყოს, დაშვებულ ნორმა, ხოლო 10 არის წლის საშუალო ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის მიხედვით. რას ნიშნავს ახლა ეს? ქიმიური ანალიზი უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ რას მოიცავს ეს მტვრის ნაწილაკები? რისი მტვრის ნაწილაკებია? მხოლოდ ქვიშის, ცემენტის, რა ვიცი, რისი ნაწილაკია? ქიმიური ანალიზი არავის არ ჩაუტარებია, რანაირად შეიძლება უპასუხო. არა, ერთი წუთი. კი, ოღონდ რა შეიძლება კრიტიკულ ზღვას. აქ კლავაც ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის ჩანაწერს მოგიყვანთ, ციტირებას გავაკეთებ უბრალოდ. აქ საუბარია რაზე? რომ თუ PM2.5 35-დან რუსთავში არის 35 კი არა 100-მდე ლამის ხანდახან არის ხოლმე 100-მდე 35 მიკროგრამიდან თუ ჩამოვიყვანთ როგორც არის დადგენილი ნორმა 10 მიკროგრამამდე მეტრ კუბში ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობა შემცირდება 15%-ით. აქ ეხლა კრიტიკული ზღვარი რა არის? ძალიან მაინტერესებს ეხლა და ან ეს შედარებას რას ემსახურება ჩვენთან ჩვენი ქალაქის ანუ რუსთავის შედარება ან თბილისის შედარება მასთან დუბაისთან და ასე შემდეგ. აი რა მნიშვნელობა აქ რითი ანუ ისინიც თუ დაბინძურებულები არიან, ამიტომ ჩვენ შვიდად უნდა გვეძინოს? ანუ რას ემსახურება ეს ქალაქების შედარება? ან ჩვენი მეზობლებთან თუ ჰაერი დაბინძურებულია, ამიტომ ჩვენ კარგად გვგრძნობთ თავს. აქ ხო არ არის საუბარი იმას, აქ ხო არ ვეჯიბრებით ვის უფრო მეტი დაბინძურება აქვს და ვის ნაკლები. პირიქით, მე ერთი რაღაცას მაინტერესებს. მოკლე კომენტარები ძალიან თქოთ, რომ ყველა მოვასწროთ რა. კი, ანუ შედარება იმისთვის არ იყო დათა რომ აქ ვინმეს დამშვიდობის საშუალება მიეცეს. მე მგონი ძალიან მკაფიოდ გავმიჯნე და ვთქვი რომ აქ უბრალოდ საუბარია იმაზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ ძალიან მაღალ და უმაღლეს კრიტიკულ ზღვრებზე, ანუ შეიძლება საზოგადოებამ ისიც იცოდეს, რა არის ძალიან მაღალი კრიტიკული ზღვრები ჩვენ სამეზობლოში, ხო? ეხლა რა შეეხება? ჩემთვის მაგალითად არის ძალიან მაღალი იგივე სტამბულის მონაცემები, როდესაც ვნახულობ, ხო? როდესაც 10ჯერ და 100ჯერ მაღალია მონაცემები. ეხლა დავაზუსტებ თქვენს მიერ ტრასასაზღვრო დაბინძურებასთან დაკავშირებით, რომ თურმე გარემოსდაცვითი და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ესე პერიოდულად აცხადებს ყოველგვარი ასე ვთქვათ დადასტურებების გარეშე, ხო? ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით ამაში და ვერ დაგეთანხმებით ამაში და თუ შეიძლება უნდა ავხსნა, ხო? როდესაც ჩვენ ამ განცხადებას ვაკეთებთ, ჩვენ ამ ინფორმაციას ვიღებთ მეზობელი ქვეყნებიდან, არსებობს სპეციალური საიტი, რომელიც მიუთითებს თუ როგორ ხდება მტვრის გავრცელება და ჩვენ შეგვიძლია ეს გაჩვენოთ და თქვენთან ერთად ვნახოთ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც გარემოსდაცვითი სოფლის მეურნეობის სამინისტრო ასეთ განცხადებას გააკეთებს, საიდან ვიღებთ ჩვენ ამ მონაცემებს, რაც შეეხება ლაბორატორიულ შემოწმებებს, მე აღვნიშნე და ქალბატონ ნინოს ვუთხარ, რომ წელს ჩვენ გვექნება სპეციალური ანალიზატორი, რომლის საშუალებითაც მათ შორის დავადგენ ასე ვთქვათ, კონცენტრაციების თანაფარდობას, რომ ჩვენ მყარად ვიცოდეთ, რომ თქვათ იგივე უდაბნოს მტვრის კონცენტრაციების გავრცელების მაღალი ხარისხია ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუ აქ სხვა რამე ფაქტორებიც გვაქვს. თუმცა, როდესაც ჩვენ ასეთ განცხადებას ვაკეთებთ, ისევ და ისევ ამ მონაცემებს ვიღებთ ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან და იმ სპეციალური ასე ვთქვათ, საიტიდან, სადაც ძალიან მყარად და მკაფიოდ ჩანს აი ამ მტვრების გავრცელების საკითხები. ამიტომ არანაირად თავდაცვის პოზიციაში არ გადავდივარ, დათო
მე გიხსნით უბრალოდ თქვენ, იმიტომ რომ ბრალდება რომ ჩვენ ჰაერზე ვავრცელებთ ამ საკითხებს, ეს არ არის სიმართლე, არ შეიძლება. თუმცა ამას სჭირდება კიდევ დამატებით შემოწმებები, რა თქმა უნდა, აუცილებლად სჭირდება და პერიოდულად ხდება ესეც, მათ შორის ჩვენი ინდიკატორული გაზომვების საფუძველზე და სხვა მობილური სადგურების მეშვეობითაც და ლაბორატორიული ტესტებითაც, თუმცა ამას რომ უფრო სისტემატიზირებული ხასიათი ქონდეს, მე ამას ვსაუბრობ, სწორედ აი ამ ხელსაწყოს ვყიდულობს წელს ამისათვის, რაზეც სხვათა შორის გავიარეთ საკმაოდ დიდი კონსულტაციები ჩვენი მეზობელი ევროპის ქვეყნებიდან, სადაც მსგავსი პრობლემები მათ შორის არსებობს, იგივე კვიპროსზე, იგივე საბერძნეთში, სადაც აი ამ ასე ვთქვათ ანალიზატორების საშუალებით ფაქტობრივად 24 საათის განმავლობაში კეთდება ასეთი კვლევები. ამიტომ ასეთი ხმამაღალი განცხადებებისგან სამინისტრო საქმე ძალიან დიდი თხოვნა მექნება, რომ აი ესე რომ ვთქვათ ჩვენ არ ვუკვირდებით რა შედეგებს ვდებთ, ჩვენ არ ვუკვირდებით რაზე ვსაუბრობთ და არ მე მგონი არ გადაწყვეტავთ მაგ ქიმიური ანალიზატორებს როგორ გეკეთებათ ჩვენ ვიყავით რომელსაც საკუთარი დებით ვიყიდეთ სადგური და გავაკეთეთ ატმოსფერული ჰაერის პორტალი, რომელსაც თქვენც ნახულობთ მათ შორის ბატონო დავით, ხო ასეა? ამიტომ ასეთი განცხადებები არ შეიძლება. ძალიან მიხარია რომ აღიარებთ რომ ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ სამინისტრო მიხარია ნამდვილად, იმიტომ რომ სამინისტრო იყო ის ორგანიზაცია, რომელმაც ამ პრობლემების შესწავლა, მონიტორინგი და გარდა მონიტორინგისა ძალიან კონკრეტული ღონისძიებები დაგეგმა, რაზეც ალბათ მოგვეცემა საშუალება რომ ვისაუბროთ. ქალბატონელისგან მე მაქვს რაღაც შეკითხვები და მე დიალოგის რეჟიმში გავაგრძელებთ. ქალბატონელი, თავისთავად ცხადია, არავის ეჭვიარება იმაში, რომ ინდუსტრიალიზაცია არის გარკვეული სიკეთეების მომტანი ქვეყნის ეკონომიკისთვის, თუმცა მას ახლავს ის მძიმე პროცესები, რაზეც ჩვენ ახლა მთელი გადაცემა, რასაც მიუძღვენით მთელი გადაცემა. რამდენად არის ამ საწარმოების მუშაობა კონტროლზე, რამდენად ხდება მონიტორინგი, რა დარღვევებია, რა სიხშირით მოწყდება, ყველაფერი ის, რაც უკვე სახელმწიფოს პრეროგატივა, ანუ გარემოს დაცვის სამინისტროსი. აი ამაზე მოკლედ რომ გითხრათ კომენტარი. შემდეგ ზაზაგაბუნია ჩაერთვება სწორედ ამ ინტერუწყებრივი ჯგუფის ხელმძღვანელი, სწორედ მასთან გვინდა 30 იანვრის შეხვედრა შევაჯამოთ და ვისაუბროთ რას გეგმავს მთავრობა ამასთან. პირველი რაც ძალიან მკაფიოდ მინდა გითხრათ, ყველა ის საწარმო, რომელიც ჩვენ შევამოწმეთ, სამწუხაროდ არ იცავს გარემოსდაცვით კანონმდებლობას. არ იცავს არც ერთი საწარმო და არც ერთ საწარმოში არ სრულდება ის ვალდებულებები, რაც ამ კომპანიებს აქვთ დადგენილი. გნებავთ ნებართვის პირობებიდან გამომდინარე და გნებავთ სხვა დანარჩენი ზოგადი კანონმდებლობა. ეს არის ძალიან ნებართვის მიცემისთანავე ხომ არ უნდა იყოს ხელშეკრულებით გათვალისწინებული ყველა ის აუცილებელი პირობა შესასრულებელი, რაც გარემოს ასე დაბინძურებას თქვა. ეს ასეც არის. უბრალოდ ჩვენ გვაქვს სამწუხარო რეალობა, რომ ეს საწარმოები აქ ახსენეს კიდევაც, მაგალითად რუსთავის მეტალურგიული საწარმო 1950-იან წლებიდან მუშაობს და სამწუხაროდ იქ ძალიან უმნიშვნელო, ასე ვთქვათ, რეკონსტრუქცია ჩატარდა და ეს საწარმოები გარკვეულ პერიოდში ჩერდებოდნენ, მერე ისევ მუშაობდნენ და ამ შემდეგ მათ აქვთ გარემოსდაცვითი ნებართვები, იქ ძალიან მკაფიოდ არის ჩამოწერილი მათ შორის ის პირობები, რა პირობებიც უნდა შეასრულოს კომპანიამ, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ეს ნებართვები უმრავლეს შემთხვევაში არის გაცემული 2007-9 წლებში და სამწუხაროდ აი ჩვენ დღევანდელი პრაქტიკიდან რასაც უყურებთ, სათანადოდ არ არის მათ შორის გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურები გავლილი, არ არის სწორად შეფასებული და ზუსტად შეფასებული მათ შორის ადამიანების საცხოვრებელ გარემოსთან მიმართებაში ამ ნებართვებიდან გამომდინარე და გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტში სამწუხაროდ ჩვენ ცხადია პერიოდულად ვახდენთ ასე ვთქვათ ინსპექტირებას უბრალოდ 2019 წლის განმავლობაში და მე არაერთხელ დამიფიქსირებია ამ ახალგაზრდების ჯგუფის მიმართ ჩვენ ფაქტიურად ერთი და იგივე ადამიანები ვართ ერთ პოზიციაზე ვართ ჩვენ ერთ საქმეს ვემსახურებით ჩვენ არა ვართ ოპონენტები ამ შემთხვევაში მათი აქტიური ჩართულობით მათ შორის ჩვენ ძალიან კომპლექსურად დეტალურად შევამოწმეთ ფაქტიურად ყველა ის მსხვილი საწარმო როგორც არის რუსთავის მეტალურგიული წარმოება რუსთავის აზოტი სხვა დანარჩენი ფეროშენადნობები რომლებიც იქ ოპერირებენ და დაახლოებით ერთ ტერიტორიაზე ოპერირებენ და იმ ადგილიდან არის როგორც წესი ზეგავლენა
სამწუხაროდ იქ ძალიან ახლოს ცხოვრობენ ადამიანები და ჩვენ ეს დავაფიქსირეთ. მათ შორის გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტებშიც არ იყო ზუსტი ინფორმაცია და ადეკვატური ინფორმაცია ამ ადამიანის საცხოვრისთან დაკავშირებით. თქვენ ხომ გაქვთ, აი რამდენად გაქვთ უფლება, რა ბერკეტები გაქვთ იმისთვის, რომ მოითხოვოთ გაცილებით უფრო აქტიურად და თუნდაც ბატონ დავითს რატომ არ აქვს ეს ბერკეტები, რომ ეს იყოს ძალიან ისეთი სწრაფად მიღებული გადაწყვეტილებები და აღსრულებისთვის აუცილებელი. მოგახსენებთ აუცილებლად. ანუ უმთავრესი რაც არის ჩვენ ძალიან გვინდოდა იმისთვის რომ ჩვენ რაღაცა დავგეგმოთ ადეკვატური ღონისძიებები განუსაზღვროთ და დავავალოთ კომპანიებს ცხადია დეტალურად უნდა ვიცოდეთ რა ხდება შიგნით საწარმოში. ანუ ჩვენ მოვახდინეთ შიგნით ყველა პრობლემის იდენტიფიცირება აბსოლუტურად რაც არის. უბრალოდ ჩვენ გარკვეულ საწარმოებთან მიმართებაში გვაქვს სამართლებრივი დავა სასამართლოში და ეს სამართლებრივ სახელმწიფოში ცხადია ეს ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ვადგენთ ოფს და ვაფიქსირებთ დარღვევებს ვუგზავნით სასამართლოს განსახილველად, სანქციები არის ძალიან დაბალი. დღევანდელი კანონმდებლობით და მას არ აქვს შემაკავებელი ეფექტი და ეს არის ძალიან სამწუხარო. ჩვენ ვერ ვიქნებით მხოლოდ კეთის ინდისიერი მეწარმეების იმედად, რომ ისინი თავიანთი ნებით გარკვეულწილად დაიცავენ, ალბათ ასეთებიც არსებობენ ცხადია. აი მაგალითად ასეთი ტიპის დაბინძურებისთვის რა სიხდის? ჯარიმა გახლავთ 5000 ლარი, რაც ცხადია, თავხდებით ყველა და ჩვენ ვიცით ამ პრობლემების შესახებ ცხადია, მას არ აქვს შემაკავებელი და პრევენციული ეფექტი. სწორედ ამის გამო ჩვენ უკვე მომზადებული გვაქვს ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსში საკმაოდ მაღალი სანქციები იმისთვის და ადეკვატური სანქციები იმისთვის, რომ კომპანიას მომზადებული ადეკვატური სანქციები ეს გახლავთ 45000 ლარი, განმეორების შემთხვევაში 90000 ლარი, იმ შემთხვევაში თუ მოხდება ატმოსფერულ ჰაერში მავნე-ნივთიერებათა გადამეტება, მეორე ქმედითი ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ საკანონმდებლო ცვლილებას და ესეც მომზადებულია და ჩვენ წარვადგენთ საგაზაფხულო სესიაზე უკვე პარლამენტში და იმედი გვაქვს, რომ მხარს დაგვიჭერს ჩვენ პარლამენტი ამ კანონპროექტების გატანაში. გახლავთ ის, რომ ჩვენ ინტერვენციას მოვახდენთ წყაროზე, უშუალოდ გაფრქვევის მილზე. ჩვენ დავავალდებულებთ კომპანიებს, რომ მათ გქონდეთ 24 საათიანი თვითმონიტორინგი წყაროზე. დღეს ჩვენ როგორი რეალობა გვაქვს? ჩვენ დღეს შეგვიძლია და კანონმდებლობა უშვებს იმის შესაძლებლობას, რომ კომპანიებმა თვითმონიტორინგი ატარონ როგორც ინსტრუმენტული მეთოდით, ასევე ატარონ ქაღალდზე ფაქტურად გათვლითი მეთოდით. თქვენ არ შეგიძლიათ უცბად შეხვიდეთ საწარმოში და პირდაპირ ჩაატაროთ თქვათ? ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი უბრალოდ რისით გმამიდა, იმიტომ რომ ყოველთვის ნებისმიერ დროს შეგვიძლია ჩვენ თუ არის საჩივარი შევიდეთ საწარმოში. და თუ არ არის საჩივარი თქვენ არ შედიხართ საწარმოში. ჩვენ გვაქვს გეგმიური შემოწმებები, ცხადია ხო ყოველ დღე ვერ შევდივართ ყველა საწარმოში. მე გეტყვით რომ დაახლოებით 5 წლის განმავლობაში ზედამხედველობის დეპარტამენტს ყავს დაახლოებით 18000 კომპანია შემოწმებული სხვადასხვა მიმართულებით მოგეხსენებათ. აქედან გამომდინარე, ანუ იმისთვის რომ ჩვენ გქონდეს დეტალური ინფორმაცია, რომ კომპანიის მილიდან, კონკრეტული კომპანიის მილიდან რა მავნე-ნივთიერებები გაიფრქვევა, ამისთვის ჩვენ ვავალებთ კომპანიებს, რომ მილში გქონდეთ მათ თვითმონიტორინგის წყარო, ეს იქნება soft-ზე დაფუძნებული 24 საათიანი თვითმონიტორინგი და ჩვენ გვექნება ხედვა და წვდომა ამ ინფორმაციასთან და როგორც კი ჩვენ დაგვიფიქსირდება, რომ კომპანიის მილში იქ რაღაცა მავნე-ნივთიერებების გადამეტება, ჩვენ დაუყოვნებლივ მოვახდენთ რეაგირებას. რატომ დაგჭირდა ეს ყველაფერი? აი რას გააკეთებთ ეს? აი სწორედ იმ ჯარიმები, რაზეც მოგახსენებთ. იმდენად ადეკვატური თქვა ჯარიმა, რომ ურჩევნია დააყენოს ეს რაღაცა ფილტრი, ვიდრე გადაიხადოს ეს მაღალი ჯარიმა. სწორედ მაგაზებს საუბრობთ, რომ არა, 5000 ეს გაკეთება კომპლექსურად, პარალელურ რეჟიმში მიდის ეს კანონმდებლობის ცვლილებები. ჩვენ ანუ შემოგვაქვს თვითმონიტორინგის ვალდებულებები, ამ თვითმონიტორინგის განუხორციელებლობაზეც საკმაოდ მაღალი ჯარიმებია მათ შორის. ამავდროულად შემოგვაქვს სანქციები მავნე-ნივთიერებათა გადამეტების შემთხვევაში და რაც შეეხება შეჩერებას. დღევანდელი კომპანია. რაც შეეხება შეჩერებას, დღევანდელი მექანიზმი რაც ჩვენ გვაქვს, სამწუხაროდ პირდაპირ უნდა უკავშირდებოდეს, რომ აი სწორედ ამ საწარმოდან, ამ საწარმოს ექსპლუატაციის და ოპერირების შედეგად ადამიანების ჯანმრთელობა შეექმნა საფრთხე, ამისი მტკიცებულება უნდა გქონდეს ჩვენ და ვინაიდან ეს არის ძალიან გართულებული მექანიზმი და ძალიან ჭირს, არ არის დაგროვილი მათ შორის ჯანდაცვის მიმართულებით დიდი ინფორმაცია, რომ წლების განმავლობაში სწორედ ამ საწარმოს, აი კონკრეტული საწარმოს ექსპლუატაციას უკავშირდებოდა კონკრეტული ადამიანის ჯანმრთელობის გაუარესება, ჩვენ ამ მექანიზმს სამწუხაროდ ვერ ვიყენებთ. იმისთვის რომ ჩვენ ეს მექანიზმი უფრო მოქნილი გავხადოთ და ადეკვატური გავხადოთ, ამისთვისაც გარემოსდაცვითი შესახებ კანონში ვაპირებთ რომ შევიტანოთ ცვლილება და ჩვენ შეგვეძლოს არა იმ არგუმენტებზე დაყნობით, რომ იქ ადამიანების ჯანმრთელობა მოვიკითხოთ წლების განმავლობაში, თუ არის დაგროვილი კონკრეტული ინფორმაცია ამ საწარმოსთან მიმართებაში, არამედ თუ დავინახავთ ჩვენ ფაქტორს, რომლის აღმოფხვრა სჭირდება გარკვეული დრო და ამან შესაძლოა გამოიწვიოს რაიმე ზეგავლენა გარემოს და ადამიანზე, ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვექნება უკვე ბერკეტი, რომ შევაჩეროთ და აი სწორედ ეს საკანონმდებლო ცვლილებაც გვაქვს მომზადებული. ამიტომ ვფიქრობთ, რომ აი ეს კომპლექსური მიდგომა, ერთი რომ ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით შიგნით რა პრობლემებია და დღევანდელი კანონმდებლობაც იძლევა ცხადია ამის შესაძლებლობა, რომ ჩვენ მათ კონკრეტული ღონისძიებები განუსაზღვროთ. თუ ჩვენ არ გვეცოდინებოდა,
ცხადია ვერ განუსაზღვრავდით ამ კონკრეტულ ზაზაგაბუნია, მაგრამ სანამ ახლა ზაზასთან გადავოდ, მე აუცილებლად მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. იმ კომპანიებიდან და საწარმოებიდან, რომლებიც დღეს ოპერირებენ რუსთავში, ყველგან ერთი და იგივე სიტუაცია თუ არის თითქმის ყველგან? თითქმის ყველა კომპანიაში არის დარღვევები, საკმაოდ მნიშვნელოვანი დარღვევები. ჩვენ გვაქვს ეს დარღვევები იდენტიფიცირებული და კანონმდებლობიდან გამომდინარე გავყვებით მათ დაუსახავთ კონკრეტულ ღონისძიებებს, გადავაკონტროლებთ რამდენად შეძლეს მათ ამ ღონისძიებების შესრულება და ამავდროულად ძალიან ბევრ კომპანიაში გვიფიქსირდება ჩვენ ექსპლუატაციის პირობების შეცვლა და აქედან გამომდინარე ისინი ვალდებული იქნებიან ჩაატარონ ახალი გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა, სადაც ძალიან დეტალურად მოხდება ზეგავლენის შეფასება და შემარბილებელი ღონისძიებების განსაზღვრა სწორედ მათ შორის ადამიანებთან მიმართებაში. ბატონო საჯი, მე მინდა ერთადერთი რამ გთხოვოთ, ჩვენ ახლა პარლამენტიდან ჩაგვერთვება ადამიანით ზაზაგაბუნია და შემდეგ გადმოვალ პირდაპირ თქვენთან. მოგესალმებით, ზაზაგაბუნია გვერთვება პარლამენტიდან. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო ზაზა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა კითხოთ 30 იანვარს იყო პირველი შეხვედრა რუსთავის პრობლემებთან დაკავშირებით, შეიქმნა ინტერუწყებრივი საპარლამენტო ჯგუფი და ძალიან საინტერესოა 30 იანვარს რაზე ისაუბრა ჯგუფმა, რა შედეგებამდე მიხვედით და რატომ ჩაერთო პარლამენტი ასე გვიან ასეთ ძალიან მძიმე საკითხებში, იმიტომ რომ ეს ძალიან თვალდათელი პრობლემა იყო ამდენი ხნის განმავლობაში. ნინო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიხარია რომ დღეს თქვენი გადაცემის სტუმარი ვარ, მივესალმებით თქვენ სტუმრებს სტუდიაში. მოდი პირველი ნაწილით დავიწყო თქვენი შეკითხვისა. ჩემთვის როგორც საქალაქო მუნიციპალურ რეგიონულ პოლიტიკაზე, ამ პოლიტიკის ჩამოყალიბებაზე პასუხისმგებელი პირისთვის სრულიად ნათლად გამოჩნდა, რომ აუცილებელი იყო ჩვენ განგვესაზღვრა ისეთი გაძლიერებული, ასე ვთქვათ, ფორმატი წარმომადგენლობითობის თვალსაზრისით მათ შორის ინტერუწყებრივი სამუშაო ჯგუფის სახით, საპარლამენტო სამუშაო ჯგუფის სახით, რომელიც შეძლებდა დაეძლიეს პრობლემატიკა, რომელსაც ახლა თქვენ მთელი თორსები 1 საათის განმავლობაში უკვე საკმაოდ საინტერესოდ მსჯელობთ და მე მინდა მივესალმო ამ დისკუსიას, რომელსაც თქვენ აძლევთ ეთერზე შეეძლებულოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია პრობლემის მოგვარებისთვის. ერთი, მეორე და მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ამაზე უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური ინსტიტუტების თვალსაზრისით, პარლამენტზე უფრო მაღალი ტრიბუნა მისი შესაძლებლობების, თუმცა ეს ახალი რეგლამენტის გათვალისწინებით, მისი რესურსის გათვალისწინებით არ არსებობს ქვეყანაში, ამიტომ რამდენადაც მე კარგად ვიაზრებ ამ პრობლემების არა მარტო ნუსხას და სიმრავლეს ჩამონათვალში, არამედ სიღრმესაც ამ პრობლემებისა, ამიტომ ჩვენ გამოვიყენეთ ყველაზე უფრო მაღალი შესაძლებლობა ამ პრობლემის მოგვარებისთვის. მე ვფიქრობ ამ საკომიტეტო სხდომაზე საზოგადოება მიხილა, როგორ მუშაობს საპარლამენტო დემოკრატია. რუსთავის ერთი ქალაქის, ერთი მუნიციპალიტეტის ბევრი, თუმცა ერთი მუნიციპალიტეტის პრობლემებისათვის 8 სამინისტრო იქნა წარმოდგენილი, უზრუნველყოფილი მათი მონაწილეობა ამ პროცესში, მათ შორის სხვა საჯარო და სახელმწიფო უწყებები, ანუ ყველა ის გადაწყვეტილების მიღები აქტორი, რომლის ხელშია ერთის მხრივ გადაწყვეტილებების მიღება, ყველა ინსტრუმენტი და ბერკეტი, რომელთაც შესაძლებელია ამ პრობლემების დაძლევა და მოგვარება. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ შესანიშნავად გამოვლინდა ამ პროცესში, ამ ღია მართლობის პროცესში, რომელიც ჩვენმა კომიტეტმა უზრუნველყო ქალაქების ნება და მე მინდა მივესალმო იმ სამოქალაქო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომელთაც მონაწილეობა მიიღეს ამ საკომიტეტო სხდომაში, ასე რომ მე მიმაჩნია, რომ ყველა წინაპირობა შეიქმნა ახლა იმისთვის, რომ ჩვენ პრობლემები დავძლიოთ. რაც შეეხება დაგვიანებულია თუ არა და ამას ვერანაირად ვერ გავიზიარებ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო იღებს გადაწყვეტილებას ერთ მუნიციპალიტეტთან დაკავშირებით შექმნას ამ წარმომადგენლობითობის, ამ რესურსის, ამ შესაძლებლობების ინტერუწყებრივი სამუშაო ჯგუფი, ეს აქამდე ასეთი პრეცედენტი არ ქონია და ეს გადაწყვეტილება ჩემი მხრიდან, როგორც საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის მხრიდან მიღებული იქნა, იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ გაერთიანებული ძალისხმევა, ყველა უწყების მონაწილეობა და ამ პროცესზე პარლამენტის ზედამხედველობა იყო გარდაუვალი საჭიროება და სწორედ ამიტომ მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რომ ეს პროცესი გამოიღებს შედეგს. რა იქნება პირველი ნაბიჯი ზაზა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პრობლემა რაც შეიძლება მალე გადაიჭრას. მე მესმის, რომ ეს დაგროვილი და საკმაოდ დიდი ხნის პრობლემაა, თუმცა ის საჭიროებს სასწრაფო გადაწყვეტილებების მიღებას. რამდენად იქნება მობილური ეს ჯგუფი იმისთვის, რომ აი სასწრაფოდ გადაიჭრას ეს პრობლემები და პირველი ნაბიჯი რა დაისახა თქვენს პირველ შეხვედრაზე? ასეა სწორედ, დიახ, მნიშვნელოვანია, რომ ნაბიჯები პრობლემების გადაწყვეტის მიმართულების სწრაფად გადაიდგას. ყოველ შემთხვევაში საზოგადოებამ და ყველა ჩვენგანმა უნდა დავინახოთ დინამიკა ამ პროცესში, პრობლემების დაძლევის გზაზე.
რაც შეეხება და იქსევ დაგვიანებას რომ დაუბრუნდე, მე ვისურვებდი რომ 10 წლის წინ შექმნილიყო ასეთი ჯგუფი, მათ შორის შესაძლოა თქვა სხვა ხელისუფლება იყო ამ ქვეყანაში. ასე რომ მიმაჩნია რომ უნდა შევთანხმდეთ პირველ რიგში იმაზე რომ სახელმწიფო და ხელისუფლება მიმართავს ყველაზე უფრო მძლავრ ბერკეტებს ამ პრობლემის მოსაგვარებლად. რა იქნება პირველი იყო ის რაც უნდა ყოფილიყო, რომ ჩვენ მოვისმინეთ ყველა 8-ვე სამინისტროს პოზიცია რუსთავის წინაშე არსებული პრობლემების თაობაზე, აქ ეკოლოგიური საკითხები სრულიად სამართლიანად არის პირველ პლანზე, წინა პლანზე, თუმცა ამავდროულად არის ბევრი ისეთი საკითხი, რომელიც საჭიროებს მოგვარებას და სხვადასხვა ამ პროცესებში, ამ სამუშაოს დროს, მათ შორის გამოჩნდა ბევრი ისეთი გადაწყვეტილებაც, რომელიც მაგალითად მისასალმებელია, მისალოცია რუსთავის, ხო იგივე ზაფხულში უკვე რუსთავს ექნება 41 ახალი ავტობუსი და ბევრი სხვა ამაზე ბუნებრივია ჩვენ საზოგადოებას ინფორმაციას მივაწვდით, 10 მილიონობით ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება მიმდინარე წელს რუსთავში. აი ზუსტად აქ მოვდივარ ახლა. ერთი კითხვა მაქვს, ბევრი საკითხი. ერთი კითხვა მაგზაზე აუცილებლად უნდა ჩაგეჭრათ ახლა რაც მანდ მაინც არ მიყვარს, თუმცა აბსოლუტურად შეიძლება ძალიან ისეთი მიამიტი შეკითხვაა, რომელსაც ახლა მე დავსვამ, თუმცა მაინც სულ მაინტერესებს. როდესაც ქვეყნის განვითარების ეკონომიკურ პოლიტიკას გულისხმობთ და ვამბობთ, ასეთ შემთხვევაში სწორედ ერთი ქალაქისთვის ძალიან ბევრი ხომ არ არის ამდენი საწარმო, რომელიც შეიძლება სწორედ ამ ტერიტორიისთვის ასეთი რაოდენობა დამაზიანებელი იყოს იმ შემთხვევაში, რომ გამონაბოლქვი ძალიან ბევრია. ხომ არ შეიძლება განისაზღვროს ისე ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა, რომ ეს საწარმოები განაწილდეს ქვეყნის სხვადასხვა ტერიტორიაზე, რომ არ დააწვეს ერთ ქალაქს, თქვათ, ამდენი საწარმო. არაფერი მაქვს საწინააღმდეგო საწარმოებთან, არაფერი მაქვს საწინააღმდეგო თავისთავად ცხადია ეკონომიკურ ზრდასთან და განვითარებასთან. უბრალოდ აქ სურათი მართლა ძალიან მძიმეა. ჩვენს ვიდეოში თქვენ ალბათ ნახეთ, რომ ფაქტიურად ეს უკვე თვალით შესამჩნევი პრობლემაა. ხო, იცით რა, პირველი რასაც მე გპირდებით საჯაროდ, მათ შორის თქვენ და საზოგადოებას, რომელიც ახლა ჩვენ თვალს გვადევნებს, არის ის, რომ პარლამენტი იქნება ძალიან ყურადღებიანი ამ პროცესში, გულისხმობ დასმული საკითხებისადმი აღმასრულებელი შტოს პოზიციებს, ვერბალურ პოზიციებს გულისხმობ, სიტყვიერად დაფიქსირებულ პოზიციას და მე ამის შესრულებას, იმპლემენტაციის ნაწილში, ნუ თავარი არის შესრულება. მე მინდა მივესალმო ქალბატონ ნინო თანდილაშვილს, რომელიც როგორც მე ხმაზე ვიცანი ახლა თქვენთან არის სტუდიაში და ის რომ ეკოლოგიური საკითხების ამ პრობლემების მოგვარების პროცესში სამინისტრო და ქალბატონ ნინოს სახით იქნება ჩართული, მე დიდი ოპტიმიზმის აფუძველს მაძლევს, ისევე როგორც სხვა უწყებებთან მიმართებაში. შესანიშნავი, ძალიან სიღრმისეული და მე მოუწოდებ საზოგადოებას ნახოს ამ საკომიტეტო სხდომის ვიდეო ჩანაწერი. ძალიან შინაარსიანი დისკუსია გაიმართა და ეს დისკუსია არ ყოფილა იმ ხასიათის, რომ თქვა ვიღაცა მიჩქმალავს პრობლემას. არა, ჩვენ სრული ასე გავაშიშვლეთ ყველა პრობლემა, სრული სისავსით წარმოვაჩინეთ ის საკითხები, რომელიც გადაწყვეტა საჭიროებს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებას არათუ იდენტიფიცირება შეუძლია ამ პრობლემების, არამედ ჩვენ გვექნება ძალიან გააზრებული განჭრეტადი ძალიან კონკრეტული პოლიტიკა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. კიდევ ერთხელ ვამბობ, თავარი ამოცანა ახლა ჩემი როგორც ამ ინტერესებრივი ჯგუფის ხელმძღვანელის ამოცანა გახლავთ, შეიმჩნეოდეს დაიწყოს ასე ვთქვათ დინამიკის შეგრძნება პრობლემების მოგვარებისა. რაც შეეხება ცალკეულ საკითხებს, რომელიც თქვენ აბსოლუტურად სამართლიანად დასვით ახლა, მათ შორის კონცენტრაცია ამ საწარმოებისა, ესეც სადისკუსიო საკითხია. ახლა მე არ მინდა ან გაუსწრო ჩვენ შეგვიძლია ცალკე გადაცემაც მიუძღვნათ ამ თემას, მით უმეტეს თვითმმართველობის თემებზე, ჩვენ ძალიან ხშირად რეგიონულ პოლიტიკაზე, ჩვენ ძალიან ხშირად დავბრუნდებით. მithumetes წინა საარჩევნო პერიოდში ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. ამიტომ ჩვენ ვიოდოვნებთ, რომ უკვე სტუდიაში გიხილავთ და ეს თემები ჩვენ შეიძლება გავშალოთ უკვე სხვა ეთერებში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია რეგიონის აღორძინებისთვის. თუ ახალგაზრდებს შეკითხვები აქვთ, კი ბატონო, შეგიძლიათ. ბატონ ზაზას მინდა ვიყოს, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ანუ როგორც ქალბატონმა ნელიმ თქვა, ჩვენ ოპონენტები არ ვართ აქ, ანუ მიხარია. ერთი წამით ბატონ ზაზა, თქვენ ახლა კითხვას გისვამენ ახალგაზრდები თუ შეიძლება აქვე პირდაპირ ეთერში რომ გავცეთ ამ შეკითხვას პასუხი, დათო გისმენთ. დიახ, ანუ პირველ რიგში კიდევ აღვნიშნო, რომ აქ არ ვხედავთ ოპონენტები, ანუ მოხარული ვარ, რომ ეს შედგა და დღეს აქვს ხედავთ ჩვენ და განვიხილავთ ამას. უბრალოდ მე ვერ მივიღებ სახელმწიფოს მხრიდან იმ პოზიციას, რომ თურმე მადლობელი უნდა ვიყო, რომ ორწლიანი ყვირილის და ხმაურის შემდეგ დღევანდელ დღემდე ჩვენი წვალებით მოვედით აქამდე. ანუ უბრალოდ ბატონი ზაზას პოზიციიდან ეს დავინახე მე, რომ თურმე მადლობელი უნდა ვიყო იმაში, რომ სახელმწიფო სტრუქტურები ჩემი გადახდილი ხელფასიდან გადასახადებიდან ხელფასს იღებენ. და კიდე პლუს ამას ჩემს დროს ხარჯაო, ჩემს ენერგიას და ჩემს რესურსს.
თუმცა თუ ჩვენ გავიტვარცინებთ რომ ჩვენ ქვეყანას ყველანი ერთად ვაშენებთ ალბათ კი, უბრალოდ ანუ არ მინდა ეს პოზიცია მივიღო სახელმწიფოსგან, უბრალოდ რომ მადლობელი მე არ ვიქნები იმის გამო, რომ საქმის კეთება დაიწყეს ადამიანებმა. მადლობთ, გაქვთ კიდევ შეკითხვა. თემო, გაქვთ შეკითხვა? ნიკას არა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზაზა, ჩვენ დაგიბრუნდებით ამ და სხვა თემებზეც ასაუბროთ და ვიმედოვნებთ რომ სტუდიაში შევხვდებით ერთმანეთს. ბატონ საჯიქს უნდა ახლა ჯაოსტილის გენერალურ დირექტორს კომენტარის გაკეთება, გისმენთ ყურადღებით. მე ქართული მესმის, მაგრამ კარგად ვერ ვლაპარაკობ. არა უშავს. I will speak in English. Yes. And Khatuna can help. There. I would like to start off by saying that the ministry knows very well Geosteel is the only company in Rustavi which has a modern and state-of-the-art pollution control equipment which is worth millions of dollars. No other company in Rustavi has it. მაყურებელმა გაიგო კი ბატონო, მე გავიგებ რაც თქვა, უბრალოდ მაყურებლის საჯის სურს განაცხადოს რომ სამინისტროსთვისაც ცნობილია და ალბათ ბევრმა ჩვენგანმა იცის რომ ჯეოსტილი არის ერთადერთი კომპანია რუსთავში რომელსაც აქვს თანამედროვე ტექნოლოგიური ფილტრების სისტემა, გამართული ფილტრების სისტემა, სხვა არც ერთ კომპანიას არ აქვს მსგავსი სისტემა. This system which I am talking about, it has been installed right from the beginning, and when we started our operations, this modern fume exhaust system was in operation. ეს სისტემა ჩვენი დაარსების დღიდან იყო ოპერირებაში, ეს 2007 წლიდან და იმ დღიდან რაც ჩვენ დავიწყეთ ოპერირება, ფილტრაციის სისტემა, რომელიც ვახსენეთ, მუშაობს ჩვეულებრივ. ნელი, თქვენ შეგიძლიათ დაადასტუროთ ეს? დავადასტურო რომ კომპანიაში არსებობს ფილტრების სისტემა, კომპანიას უბრალოდ აქვს სხვა ტიპის სისტემები არაორგანიზებულ გაფრქვევებთან დაკავშირებით. აი ეს გაფრქვევები, სწორედ ეს არის I would like to ფილტრებამდე უნდა მიდიოდეს, ნამდვილად მიდის თუ არა ფილტრებამდე და ღიობებიდან ხომ არ გამოდის ეს ხომ, იმიტომ რომ ფილტრის არსებობა I have a small request. პრობლემა I did not speak when everybody was speaking. They got lot of time. კი Let ბატონო, me კი speak. ბატონო. Let me complete and then they can speak. დაამთავრეთ და შემდეგ თქვენ. კი ბატონო. I have a problem with the language. At least allow me to speak so that I am able to express my thoughts properly. Understand. თუ შეიძლება რომ გამოთქვას ბოლომდე. So as I said, we are talking about solution of the Gamona-Bolki problem in Rustavi. We are talking about PM10, PM2.5. We are talking about high level of pollution. They are right. Now the question is, the most important thing, is it being done? So many factories are operating in Rustavi. If you do not have a proper fume exhaust system, which is there, which is there in Europe or anywhere where they make, steel, how can you control pollution? You need to have the danadgari for that. ძალიან გთხოვთ. მე ვეთანხმები აქ გამოთქმულ მოსაზრებას, როდესაც ვსაუბრობ დაბინძურებაზე და PM შემცველობებზე და ინდიკატორებზე და ქალაქში დაბინძურებაზე, როდესაც ვსაუბრობთ, მაგრამ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ პირველ რიგში, როდესაც ეკოლოგიაზე და ამ გაფრქვევებზე, გამონაბოლქვზე გვაქვს საუბარი, უნდა ვიცოდეთ, რამდენად არსებობს კი ამის მაკონტროლებელი დანადგარი და მოწყობილება კომპანიაში. თუ კი კომპანიას საერთოდ არ აქვს ეს დანადგარი, როგორ გააკონტროლებს მას? და კომპანიას ვალდებულება არ აქვს, რომ კონდეს ეს დანადგარი, ეს ხომ ახალგონელი, ეხლა თქვენ აუცილებლად კომენტარი უნდა გააკეთოთ ამაზე, აუცილებლად, იმიტომ რომ ადამიანი ამბობს, რომ კომპანიებს I would even like to მაგის თქმა უნდა ბატონო სხვას ხვებზე საუბრობ. გისმენთ ერთი წამით, გისმენთ დავით. ყველას მე დავითი ვარ. ბატონი საჯივი ცდილობს თქვას, რომ კომპანიებს ქალაქ რუსთავში არ გააჩნიათ ფილტრაციის სისტემა თვითონ. ფილტრებზე არ აქვს საუბარი. ფილტრები რომ დავაყენოთ, ჯერ ფილტრაციის სისტემა უნდა არსებობდეს, რომ გავფილტროთ. სხვა კომპანიებზე მაქვს საუბარი, კიდევ რა თქმა უნდა, სხვა კომპანიებზე. ასე რომ ეს გამონაბოლქვი ჩვენ გაქვთ ყველაზე თანამედროვე ფილტრაციის სისტემა გვაქვს. კი ბატონო, ნებისმიერ შეუძლია მოვიდეს, დაწმუნდეს, გადაიღოს, იყვნენ კიდევაც მობრძანებულები, ჩვენ გავხსენით მედიას, პირდაპირ ეთერში გვაქვს გაშვებული ლაივი არის ჩართული ნებისმიერ შეუძლია. თქვენი კომპანია მოწმდება რეგულარულად? ამუშავეს ფილტრები და სათანადოდ არ იყენებენ ამ ყველაფერს. შიდა კადრებიც გვაქვს აბსოლუტურად ყველაფერი და ანუ დაამთავრეთ და მე გახსენ ყველაფერზე ძალიან გთხოვთ რა. ნუ დაიბრუნება მაყურებელი, მეც ძალიან მაინტერესებს. Please allow me to speak. When a lot of things have been said about Geosteel, for the last 2 years, Gavigudeth group has been very active. They have been active only in
maligning geosteel, talking about, spreading lies about geosteel. Not once has Gavigudeth talked about any other company. I do not want to take names. They have not insisted that other companies should have a fume exhaust system. They have some other agenda. It is very obvious their agenda is something else. They are not interested in welfare of Rustavi. ბოლო 2 წლის მანძილზე ჯგუფი გავიგუდე საკმაოდ აქტიურად უტევდა კომპანია geosteel-ს და არც ერთხელ არ გაჟღერებულა მსგავსი საუბარი არ ყოფილა სხვა კომპანიებზე, რომლებიც ოპერირებენ რუსთავში და ეს ჩვენ საკმაოდ საფუძვლიანი ეც გვიჩენს იმის, რომ სხვა ინტერესი ამოძრავებთ ამას, ვიდრე ეკოლოგია არსებული რუსთავში. ერთი წამი, ეხლა ამ ბრალდებაზე რა თქმა უნდა უპასუხოთ ახალგაზრდებმა, პლუს მე მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ ეს ვიდეო სიუჟეტი, რომელიც ჩვენ გადავიღეთ, არ არის კომპანია geosteel-ის საწარმოსთან. ეს სიუჟეტი ჩვენ გადავიღეთ დავით გარეჯის ქუჩაზე, სადაც ახალი საწარმო შენდება. Galvatano Nino, I had one question. Is there any other company in this room? არა, მე ეს უკვე აღნიშნე რომ ეს მარტო ჩვენ ვართ აქ. ამისთვის ჩვენ მადლობა გადავიხადეთ. ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა. კი ბატონო. თუმცა ბრალდებაზე პასუხი უნდა გასცენ. მარტო ერთი I got only one point. ერთი წამით ამ ბრალდებაზე თუ შეიძლება. დავიწყებ ძალიან მოკლედ სენსორიდან, რაზეც იყო საუბარი. ქალაქ რუსთავში გვაქვს ქიმიური საწარმო, აზოტი, ყველამ ვიცით. კი ბატონო. ჩვენი მოძიებული ინფორმაციით ქალაქ რუსთავში უნდა იმზომებოდეს შემდეგი დამაბინძურებლები. წავიკითხავ. კარბონ მონოქსიდის მაღალი და დაბალი კონცენტრატები, კარბონ დიოქსიდი, ჟანგბადი, აზოტის დიოქსიდის მაღალი და დაბალი კონცენტრატები, გოგირდის დიოქსიდი, ამიაკი, მეთანი და სხვა საწამლავი მასალა, წყალბადი, ქლორიდი, ციანიდი, აზოტში ეს ციანიდიც, სულფიდები, ფოსფონი, ქლორი და მტვრის მყარი ნაწილაკები, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი იმ ჯიხურით არის ზომება. ჯიხურში იზომება მხოლოდ 6 კომპონენტი. აქ არის საუბარი არის 22 კომპონენტზე და ეს ბუნებაში არსებობს მსგავს ტიპის მობილური მოწყობილობები, რომლებიც ქუჩებში შეიძლება განთავსდეს და ერთის გათიშვის შემთხვევაში ოპერირებს მეორე. ამიტომ პრობლემა არ შეიქმნება. ეხლა გადავიდეთ პატარა ვიზუალურად მინდა რომ მოსახლეობამ იცოდეს რა არის მტვერი ზოგადად და რა ვსუნთქავთ და რა ვჭამთ და ამ კომპანიას კონკრეტულად geosteel-ს რო ვეუბნებოდით გაფრქვევაზე, მაშინ ცნობიერება საერთოდ არ ჰქონდა რა ხდებოდა, რას ვლაპარაკებოდით და აქედან გადავალ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. ეს არის ნამდვილი საწარმოს ფილტრი. აი სუფთაა შეგიძლიათ შეეხოთ და ნახონ კომპანიის წარმომადგენლებას. ნამდვილი საწარმოს ფილტრია, ალბათ ქალბატონი ნელი დამეთანხმება. ეს არის უბრალოდ ჩვენს მიერ კუსტარულად გაკეთებული აი ფილტრი ვენტილატორი ჩავაყენეთ აქ და 2 კვირა იყო ზუსტად ქუჩაში დაყენებული. აი ეს ხდება ჩვენ ორგანიზმში. ნება მომეცით უფრო კარგად აიღონ კამერებმა. აი პლასმასის სუფთაა შედარებით. აი ეს შიგნით რაც არის ეს ყველაფერი. ეს არის ზუსტად 2 კვირის ამის ფოტო-ვიდეო მასალა გაგვაჩნია. ჩვეულებრივ ვენტილატორი ეყენა, ეს გახრეტილია რომ ჰაერმა მოახდინოს გამოდევნა, ეს ხდება ჩვენ ორგანიზმში. თელი რუსთავის და ხანში დაილექა აი ეს 2 კვირაში ზუსტად. დღეს არ ვაპირებდით საერთოდ გადაცემაში ამის მოტანას, იმიტომ რომ არ ვიცოდით, 2 დღის წინ გავიგეთ და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ეს ყველაფერი So this is why ერთი წუთი as you try to tell the companies please buy the filters. First is to buy the equipment. None of the companies have the equipment. I have never heard him speaking about other companies. აქედან გამომდინარე. First, if he is really concerned, he should ask the companies to buy the equipment. Why he is not doing that? ნინო, კი ბატონო. უპასუხო გავაგზავნეთ რა თუ უპასუხოს და მე ნინო, კი ბატონო. თუ შეიძლება ჩვენ დავიწყეთ. ჯერ გვიტარგმნოთ, ჯერ უთარგმნეთ. ერთი წამი ნიკა. ერთი წამი თარგმნოს შემდეგ თქვენ და მე გავატონე. ბატონ საჯოს თქოს, სწორედ ეს არის მე როდესაც ბატონ ნიკოლოს მივმართეთ და ვახსენე რომ პირველ რიგში რაც мотиваცია უნდა იყოს თქვენი უთხრეთ სხვა საწარმოებს, შეიძინეთ მოწყობილობა და დანადგარი. როდისმე ვინმესთვის გითხოვიათ, შეეძინათ ფილტრაციის სისტემა. კი, აბსოლუტურად ყველა საწარმოს. ანუ თქვენ ყველა საწარმოსთან იყავით და ყველა საწარმოს. გადავალ რა, ეს არის ყველაზე მავნე ნივთიერება, რაც კი შეიძლება ჰაერში გაგვიყვეს. ეს არის ფილტრის მტვერი. ამ კომპანიას არ გააჩნია ნარჩენების მართვის გეგმა, უკვე წლებია. ჩვენ ვიცით რომ ფილტრის მტვერი მას აქვს, ოღონდ გვაქვს ინფორმაცია რომ ამას წიდაში ურევენ და ისე გადის მეტალურგიის არალიცენზირებულ ნაგავსაყრელზე იყრება ეს. მეტალურგიასაც პრობლემა აქვს მათ შორის და ფილტრის მტვერი გადის. ასევე ასაწყობებენ თავიანთ ტერიტორიაზე ის შლამები, რომლებიც წყლის შედეგად ირეცხება, აი მაგათაც პრობლემა აქვს. საერთოდ არ გააჩნიათ და მე არ ვიცი, გვეკითხები, რა გეგმა აქვს, რატო არ აქვს ნარჩენების გეგმა ამდენი ხანი.
გაფრქვევა არაფერი არ არის იმასთან შედარებით, რაც ეს მომაკვდინებელი მტვერია. ეს პირდაპირ არის სიმსივნე. ნიკა, მაგრამ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, მე ამ წუთას მინდა არ გააჩნიეთ კომპანიას რეალურად ნარჩენების ჩვენი სტუმრის თემა გავაგრძელო, რომ დღეს მაყურებელმაც რომ კარგად გაარკვიოს, დღეს ჩვენ კონკრეტულად ამ ჯეოსტილზე ვლაპარაკობთ ყველა იმ არა. თუ შეიძლება უთარგმნეთ ბატონ საჯივს. მე არ ვიცი რა არის მისი მიზანი. მაგრამ ძალიან მესმის, თუმცა ჩვენ გადაცემაში ახლა არ იყო მხოლოდ ჯეოსტილზე საუბარი, ბატონ დავით. აუხსენით ბატონ საჯივს. ჩვენ აბსოლუტურად ყველა კომპანიაზე ვისაუბრეთ დღეს. კონკრეტულად თქვენ რადგან მობრძანდით, ახლა გასაგებია რომ აქ თქვენზეც იქნება საუბარი, იმიტომ რომ დარღვევები ფაქტია რომ არის. ბატონ ნინო, თუ შეიძლება გავაკეთოთ კომენტარი ამ ყველაფერზე. კომენტარს გავაკეთებ. ბატონ საჯივის აღელვების არ მესმის, იმიტომ რომ ერთი ჩვენი მხრიდანაც ცალსახად იქნა აღნიშნული, რომ ჯეოსტილს აქვს გარკვეული დარღვევები, მაგრამ იქ არსებული სხვა კომპანიები, რომლებიც რუსთავში დიდი ხნის განმავლობაში, მათ შორის საბჭოთა პერიოდიდან ოპერირებენ, გაცილებით უფრო მძიმე პრობლემები გვაქვს, არის საწარმოები, რომლებსაც საერთოდ არ აქვთ ფილტრები და ის, რაზეც ქალბატონმა ნელი მისაუბრა, რომ ჩვენ მას შემდეგ, რაც დავასრულებთ სასამართლო პროცესებს და სამართლებრივ სახელმწიფოში ცხოვრობთ და ყველას უნდა მიეცეს საშუალება, რომ სასამართლოში დაიცვას თავის პოზიციები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წამგებიან პოზიციაში იყოს, როგორც კი გვექნება სასამართლოს გადაწყვეტილებები, ჩვენი სამინისტროს მხრიდან ამ კომპანიებს დაუდგინდება კონკრეტული გონივრული ვადები, მაგრამ ამის პარალელურად, აი ხა, როდესაც საუბრობთ, რომ ხელთ რა უნდა, ანუ რა ღონისძიებები უნდა გავატაროთ, როგორი უნდა იყოს ეფექტიანი სახელმწიფო, ხო? ერთია, როდესაც უწესებ კომპანიებს შეძლებისდაგვარად გონივრულ ვადებს იმისთვის, რომ მან ნება იბოძოს და მისი ვალდებულებები შეასრულოს, მაგრამ რა თქმა უნდა, კომპანიების კეთილსინდისიერებაზე რომ არ ვიყოთ დამოკიდებული, აქეთ მხრივ ხდება სანქციების გამკაცრება. ის, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ უფრო მძლავრი სახელმწიფოს გარემოსდაცვითი სოფლის მეურნეობის სამინისტროს მთავრობას კონდეს უფრო მძლავრი აღსრულების მექანიზმები. იმიტომ რომ საწარმოებში დაგროვილი პრობლემები არის საკმაოდ ფართომასშტაბიანი, საკმაოდ დიდი წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები გახლავთ და ასევე ძალიან პატარა კომენტარი მინდა გავაკეთო ამ ახალგაზრდა ადამიანების ჯგუფზე. მე ვფიქრობ, რომ ისინი არიან ადამიანები, რომლებიც მართლა გულშემატკივრობენ ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ჩვენი სამინისტრო ამ ახალგაზრდებთან ერთად ჩვენ უკვე შევქმნით სამუშაო ჯგუფი და თებერვლიდან ფაქტობრივად ყოველკვირეულ რეჟიმში ჩვენ ერთმანეთთან დავიწყებთ მუშაობას. გვეყოლება მათ შორის ევროპელი ექსპერტიც ჩართული ამ სამუშაო ჯგუფის საქმიანობაში, რომელიც დღეს სამინისტროშია დასაქმებული და ვისაც სურვილი ექნება, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ნამდვილად, რომ მათაც იცოდნენ, რომ სამინისტრო და მთავრობაც არის ის უწყება, რომელსაც სურს, რომ დროის გარკვეულ მონაკვეთში იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ რა თქმა უნდა ეკონომიკური განვითარება ქვეყანას ჭირდება, საწარმოებმა ეკოლოგიური სტანდარტებთან შესაბამისობაში უნდა მოიყვანონ თავისი საწარმოები და ისინი უფრო პასუხისმგებლიანები უნდა გახდნენ გარემოსდაცვითი თვალსაზრისით. ამიტომ ჩვენ ვიმუშავებთ იმისთვის, რომ გქონდეს მოკლევადიანი და გრძელვადიანი სამოქმედო გეგმა, იმისთვის, რომ წლის ბოლოს, როდესაც მოვალთ პირობითად თქვენს გადაცემაში და შევაჯამებთ გარკვეული ხელშესახების შედეგები მივიღოთ და ის, რომ საზოგადოება ითხოვს, რომ საწარმოებს გქონდეთ ფილტრები, მინიმუმ შევძლოთ და ვთქვათ, რომ საწარმოებში ეს φιλტრები იქნება დაყენებული და რომ სახელმწიფომ ერთობლივად ამ აქტიური ადამიანების გაქვთ აღებული ამისთვის, აი როგორ ფიქრობთ, როდის მოხდება ეს? კი, ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად გონიერი ვადებში, იმიტომ რომ გარკვეული დრო უნდა მიეცეს საწარმოს, რომ მინიმუმ შეიძინოს, თუმცა ეს უნდა იყოს შესაძლო მოკლე ვადები. გასაგებია. ახლა დათოს და თემოს მინდა გადაცემა. პირველ რიგში მინდა რომ ბატონ საჯივის გავცე პასუხი იმ ბრალდებებზე, რაც აქ მოვისმინეთ ჩვენი გუნდის მიმართ. ძალიან ცოტა დროა დარჩენილი და მე უფრო მაინტერესებს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ერთობლივი მუშაობა, ვთქვათ. მე პირველ რიგში ძალიან დიდი პატივისცემა მინდა დაუფიქსირო ქალბატონ ნელის, იმიტომ რომ მისი პროფესიონალიზმი და მისი თანამშრომლობის პროფესიონალიზმი გახდა ის გადამწყვეტი ფაქტორი, რის გამოც რუსთავის საწარმოები კარგად შემოწმდა, სწორედ შემოწმდა და დაჯარიმდა, ის რაც აქამდე არ ხდებოდა. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ქალბატონელი თქვენ. ჩვენ აუცილებლად გავაცხადეთ კიდევაც მზაობა რომ ამ სამუშაო ჯგუფში ჩავერთვებით და ჩვენი თავარი მიზანი არის რომ ჩემი და ჩემი მეგობრების შვილები გაიზარდონ ბევრად უფრო ჯანსაღ გარემოში, მათ შორის ბატონი დავითის შვილებიც გაიზარდონ ბევრად უფრო ჯანსაღ გარემოში, მიუხედავად იმისა რომ
კომპანია ჯეოსტილი არ აღიარებს იმ პრობლემებს, რაც მათ გააჩნიათ. ფილტრის ქონა და მისი გამოყენება, საფილტრაციო სისტემის არსებობა და მისი გამოყენება ორი სხვადასხვა რამეა და ის არაკონტროლირებადი გაფრქვევა, რაც მათი საწარმოდან მოდის, რაც თვალნათლივ ჩანდა იმ სიუჟეტშიც, რომელიც გავიდა გადაცემის დასაწყისში. მოდი იმაზე ხარ, დავიწყებთ საუბარს, რასაც თვალით შეგვიძლია შევხედოთ. და მაინც ვთქვათ, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი კომპანია. და არა, რა თქმა უნდა, არიან სხვა კომპანიები, რომლებიც ასევე აბინძურებენ ყველა საწარმოზე ერთი წამი დამასრულებინეთ, მე მგონი გასრულებინეთ. ყველა საწარმოზე, რაც არის რუსთავში, აბსოლუტურად ყველასთან მიმართ გვაქვს პრობლემები და პრეტენზიები. აბსოლუტურად ყველა საწარმოს წარმომადგენლებს ვცდილობთ, რომ შევხვდეთ, ვესაუბროთ, აუხსნათ ჩვენი პრობლემა რა არის, რა პრობლემას გვიქმნიან ქალაქში და როგორ შეიძლება ერთობლივად ეს ჩვენ მათ დავეხმაროთ, ჩვენი იდეებითა, აზრებით და გამოვასწროთ ეს პრობლემა. ერთადერთი კომპანია, რომელიც დღემდე 2 წელს განმავლობაში უკვე სრულიად იგნორში ამყოფებს ამ ჯგუფს და იძახის რომ ჩვენ ამას ვიღაცა გვავალებს, დიახ, მე ამას მავალებს, ჩემი შვილი მავალებს და ჩემი მეგობრების და ჩემი თანხმოვანების შვილები მავალებენ ამ საქმიანობას. დათა. ეს ერთი. მე რადგან ცოტაა დრო, მინდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხო, იმიტომ რომ აქ ახლა ამ შემთხვევაში არის ეს სამოქალაქო ჯგუფი გავიგუდე, მაგრამ მოგეხსენებათ გარშემო, რუსთავის გარშემო უამრავი საწარმოა და ხო, შეიძლება ვიღაცა საწარმოს გონია რომ მის წინააღმდეგ ვინმე იფრთვის არა რაღაცა, მაგრამ რეალურად აქ ქალაქში და არა მარტო რუსთავში, არამედ გარდაბნის მუნიციპალიტეტშიც არის უამრავი სხვადასხვა ტიპის საწარმოები, მათ შორის ქიმიური მრეწველობა. და სამწუხაროდ ახლა ჩვენ აქ საუბრობდით, იმიტომ რომ რეალურად ფონურმა სადგურმა აჩვენა, რომ კატასტროფული მდგომარეობა ამ თქვათ PM-ებთან დაკავშირებით, მაგრამ რეალურად არავინ არ იცის რა გაფრქვევები ხდება მაგალითად ქიმიური წარმოებიდან. იმიტომ რომ შეიძლება თქვათ შევხედოთ რუსთავის აზოტს, რომელიც თქვათ ისე არ ბოლავს მაგალითად როგორც თქვათ მეტალურგიული კომბინატი, ხო, ან მეტალურგიული წარმოება, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იქ ყველაფერი წესრიგშია, ხო? არ დადასტურდა. არა, ხო, ქიმიურად შეიძლება ამიტომ ერთი და კიდევ ერთი, როდესაც ამ სასეთ სამრეწველო ზონაში, რომელიც ასევე ახლოს არის რეალურად მოსახლეობასთან, კიდევ იგეგმება და ესეც ბუნებრივი, იმიტომ რომ სამრეწველო ზონად არის აღიარებული შესაბამისად, იქ იგეგმება ახალი საწარმოები. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც უნდა კეთდებოდეს ასევე აქცენტი, არის შეფასების გაკეთება, კუმულაციური ზემოქმედების შეფასება არსებულის და თქვა დაგეგმილი, კიდევ დაგეგმილი საწარმოების და მხოლოდ აი ამის შემდეგ შეიძლება იქნას მიღებული გადაწყვეტილება. ასევე, როდესაც ადამიანის ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ, ახლა ნახეთ რუსთავში რა მდგომარეობა, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იქ მომუშავე პერსონალის მდგომარეობა. თავისთავად. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იქ მომუშავე ადამიანები გაცილებით უფრო დიდი ზემოქმედების ქვეშ არიან, ხო, ვიდრე ადამიანები, რომლებიც რა თქმა უნდა არ არიან უკეთეს მდგომარეობაში, მაგრამ ფაქტია. თუმცა გაცილებით მოშორებით ვიდრე ის ადამიანები. ამიტომ როდესაც რაღაცა ეფექტურ ღონისძიებებზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა 5,000 ლარიანი ჯარიმა ეს არის ძალიან სასაცილო, როდესაც ათეულობით მილიონი აქ საწარმოს, ამა თუ იმ საწარმოს არ აქვს ხა მნიშვნელობა მოგება, თუნდაც 5,000 და თუნდაც 45,000 სინამდვილეში არ არის ის კაცრი, ასე რომ ვთქვათ, სასჯელი, რომელიც მაგალითად საწარმოს ფლობელს და საერთოდ სახელმწიფო არ შეიძლება იყოს დამოკიდებული, პასუხისმგებლიანი იქნება კომპანია, აღმოჩნდება კომპანია თუ არ აღმოჩნდება პასუხისმგებლიანი კომპანია. ამიტომ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც გამკაცრებებზე ვსაუბრობთ, აუცილებელია, რომ სამინისტროს კონდეს შესაძლებლობა კატასტროფული მდგომარეობის და საგანგაშო მდგომარეობის პირობებში და ესეც საგანგაშო მდგომარეობები რუსთავში რამდენჯერმე დაფიქსირდა, ახლა გინდა სახარავს უდაბნოს დავაბრალოთ, რასაც გინდა იმას დავაბრალოთ, აუცილებელია კონდეს შესაძლებლობა უმკაცრესი ზომების გადაღება, რომ თუნდაც მოახდინოს მთელი რიგი საწარმოების გაჩერება, შეიძლება მოკლევადიან პერიოდში. შეიძლება არის იქ საწარმოები, რომლების გაჩერებაც ექსპლუატაციის პირობებიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, მისი სპეციფიკიდან გამომდინარე არ შეიძლება, მაგრამ აქ ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანების ჯანმრთელობაზე და აქ ჩვენ ვსაუბრობთ იმ დამატებით, ასევე ვთქვათ, ზიანზე, თუნდაც ბიუჯეტთან მიმართებაში, ხო, იმიტომ რომ ყველა გაზრდილი არის სიმსინეების რაოდენობა, ფაქტი არის, არ არის სამწუხაროდ არც ეს დაკავშირებული და არ არის ეს შეფასებული, რამდენად უკავშირდება, თქვათ, ამ შემთხვევაში ჰაერის დაბინძურებას, მაგრამ ფაქტი არის, რომ იზრდება რა და ეხლა ჩვენ რესპირატორული დაავადებები არის მარტო რუსთავში 32,000-მდე იყო უკვე ასული 2018 წელს თუ 19 წელს, ხო? ანუ ეს ხო აღარ არის რაღაცა ვიღაცას რაღაცა ეჩვენება, ხო? ეხლა როდესაც ორჯერ კი არა, როდესაც 20%-ით აჭარბებს
დადგენილ ნორმას PM 2.5 ეს უკვე არის საგანგაშო. საგანგაშო. არათუ 2-ჯერ და 3-ჯერ. ამიტომ ჩემთვის იყო გაუგებარი რატომ უნდა შევედარო ახლა მე რა ხდება პეკინში. უკაცრავთ იმათ თვითონ მიხედავენ როგორღაც თავს, ხო? მე აქ მაინტერესებს ჩემი ქალაქი და ის სადაც მე ვცხოვრობ. და ქალაქი რომელიც ძალიან ახლოს და ასევე ავხსენი ძალიან კარგად შედარების მიზნობრიობა ფიქრობ. ამიტომ აღარ გავამახვილოთ ყურადღება რაც შეეხება ერთი წუთი რაც შეეხება იმას რომ ზედამხედველობის დეპარტამენტს მიეცეს საშუალება და უფლება რომ ინდივიდუალურ შემთხვევაში უსწრაფესად იმოქმედოს, ამაზეც ქალბატონელიმ გააკეთა განმარტება რომ გარემოს დაცვის არსებული კანონი არ გვაძლევს ჩვენ ამის საშუალებას და ამიტომ ის თუმცა ამის შეცვლა შეიძლება ალბათ ეს არ არის მიესალმებით ძალიან მიხარებთ მიესალმებით და შესაბამისად ჩვენ ამის განხილვის შესაძლებლობა ხომ კიდევ გვექნება ძალიან ცოტა დრო დარჩა თითო წუთი უნდა მოგცეთ ფაქტიურად გეუბნებით რომ უნდა გამკაცრდეს, ოღონდ კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს. მესმის და შეიძლება რადიკალურ ზომებამდეც იყოს საჭირო მისვლა. დათო, მე სანამ ეხლა თიკას მივცემდა შენ ბატონ დათოებს სიტყვის უფლება ძალიან ცოტა დრო დარჩა, ამიტომ გთხოვ წუთში უნდა ჩავეტიოთ. უბრალოდ ბატონმა ზაზამ დარეკა გაბუნიამ რამდენიმე წუთის წინ და მან ვერ მოასწრო ბოლომდე ჩართვა და უბრალოდ გადმოგცათ რომ და გთხოვა რომ გვეთქვა თქვენთვის რომ ის არავის ხმარესმოდა და ის თქვა თქვენი მიმართვა უბრალოდ გთხოვათ რომ გაითვალისწინოთ რომ ის არავის მადლობისთვის არაკეთებს ამას, რომ პასუხისგებლობით ეკიდება ამ საქმეს და თვლის რომ ეს საქმე ნამდვილად გასაკეთებელია. თიკო, და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი თავი აი ამ კომისიაში, მასთან ერთად მუშაობის პროცესში, როგორ იქნება თქვენი ნაბიჯები? კი ბატონო, პირველი იმ თემას შევეხებ, რომ ჩვენ არ ვებრძვით ქარხნებს, ჩვენ ვებრძვით ქარხნებიდან მომავალ საფრთხეს და რაც უფრო დიდ ხანს არ ამოვიღებთ ამაზე ხმას, მით უფრო დიდი რისკის ქვეშ დადგება მთლიანად რუსთავის მოსახლეობა. და ის ქარხანა შეიძლება. ის ქარხანაც რა თქმა უნდა. რაც შეეხება თანამშრომლობას, ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ეს ჯგუფი შედგა და აუცილებლად ვიქნებით ჩართული ამ პროცესში მთელი ჩვენი ძალებით და ჩავრთავთ ასევე სხვადასხვა ექსპერტსაც ჩვენი მხრიდან, მაგრამ ეს ჯგუფი უნდა შემდგარიყო მრავალი წლის წინ და ჩვენი ჩართულობის თავარი ესე ვთქვათ ფუნქცია გარდა იდეების შეთავაზებისა იქნება ის რომ ეს მოხდეს რაც შეიძლება დაჩქარებულ ვადებში, იმიტომ რომ რუსთავს აღარ აქვს დრო და სიტუაცია არის მართლა საგანგაშო. კი ბატონო, თითო წუთი ბატონ დავით, ერთადერთი რა მინდა გთხოვთ, ჩვენ შემოვდივართ ესეთი წინადადებით, მზად ვართ რეალური სივრცის გუნდი ჩამოვიდეთ თქვენთან, გადავიღოთ ყველაფერი და გქონდეს ფაქტიურად საშუალება კონტაქტის ნებისმიერ შემთხვევაში. გვაძლევთ ამ პირობას. რა თქმა უნდა, გადავიღოთ და წავიდეთ ასევე სხვა კომპანიებში და შევაფასოთ და შევხედოთ რუსთავის სიტუაცია რა მდგომარეობა არის სხვაგანაც. გადავიღოთ მათი ასე ვთქვათ ფილტრაციის სისტემა როგორ მუშაობს, როგორ აბინძურებს გარემოს თუ არა და ასე შემდეგ. პრობლემა რა, ჩვენ ღია ვართ, ერთი წამით მეგობრებს წამით თუ შეიძლება to come to our factory. ჩვენ ღია ვართ. But you must go to other factories, then you will know that what I am saying is correct. None of the factories have this type of fume exhaust system. ამათ არ გააჩნიათ ნარჩენების მართვის გეგმა უკვე წლებია. რაზე საუბარი? First let him answer this question. ეს არის მნიშვნელოვანი ფარგლებში ხო შეგიძლიათ? მიგვიყვანა ზუსტად ნარჩენების მართვის გეგმამდე. ორი წელი კომპანიას არ გააჩნია ნარჩენების მართვის გეგმა. მაგაზე გიპასუხებ, ჯერ თქვენ დააგვიცით პასუხი და მაგაზე გიპასუხებ. ამდენი დრო არა. მეტალურგია არის უარეს მდგომარეობაში თუ ამის მოსმენა მეტალურგია არ უყურებს. გაგცეთ პასუხი, ანუ ერთი თუ გადახედავთ გავიგუდეს გვერდს, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გამოქვეყნებულ ინფორმაციას, არ არის მხოლოდ ჯეოსტილზე, უბრალოდ ჯეოსტილზე აქცენტირება კეთდება მარტივი მიზეზის გამო, თქვენ ხართ ყველაზე ახლოს დასახლებულ პუნქტთან. თქვენ გაქვთ გეზეშეში არასწორი ინფორმაცია მითითებული, რამდენად დაშორებული ხართ დასახლებული პუნქტიდან, რაზეც ზედამხედველობამაც გიპასუხათ, აქედან გამომდინარე იყო პირველი აქცენტი თქვენზე, თქვენს გვერდით არის ელოის ჯგუფი, რომელსაც ასევე ხშირად ვახსენებთ და ხშირად ვებრძვით, იმიტომ რომ იმათაც საკმაოდ ბევრი დარღვევა აქვს, ის რომ პირველ ეტაპზე თქვენთან ბატონ დავით და ბატონ ხართ ყველაზე ახლოს არისნავს იმას, რომ ვასწავლებთ ყურადღების მიღმა, იმიტომ რომ გადახედავთ ობიექტურად, რეალურად ყველა ქარხანა. თითო წუთი. უკაცრავად ბატონ საჯი აღარ გვაქვს მეტი დრო. ბატონ დავით? ქალბატონო, მე ვამბობ? არა, ბატონ დავითი ამბობს და მე ბატონი დავითი უკან. დიახ. მე აუცილებლად დიახ, გასაგებია, მე არ ვაპირებ და საერთოდ თავიდანვე იმიტომ არ დამიწყია მე რითაც დავიწყე ჩემი საუბარი, რომ რაღაც ლირიკული გადახვევა და გამეკეთებინა. ჩვენ გავიარეთ ერთად აი ამ ხალხმა, სამინისტრომ, რუსთაველმა ძალიან მაგარმა ბიჭებმა, გოგონებმა, რუსთავის თვითმმართველობამ გავიარეთ და რასაც დღეს საერთო ჯამში ვამბობთ, რომ ვეთანხმებით ყველაფერს,
ეს მოხდა უკვე. ეხლა გადასადგმელია შემდგომი ნაბიჯები, ჩვენს გვაქვს იგივე მომავალ კანონმდებლობასთან, მომავალ ცვლილებებთან, რუსთავის მერიას აქვს თამის დამოკიდებულება და ერთს ვიტყვი მარტო ყველაზე მნიშვნელოვანს. რუსთავში უნდა არსებობდეს ლაბორატორიული კონტროლის მცირე მაინც მობილური ჰაბი, რომელიც გააკონტროლებს, თორე იმიტომ ვამბობ, რომ კიდევ ვამბობ, რომ ძალიან ძნელია ვენდოთ მხოლოდ კეთილსინდისიერებას მეწარმეების და ერთ შეკითხვა უნდა დავსვა აუცილებლად. ვერა იმიტომ რომ ეთერიდან უნდა ჯეოსტილის რომლებიც ცხოვრობენ ის მუშები ძალიან დიდი მადლობა ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა ჩვენ მომავალ შაბათს ვხვდებით ასევე აქტუალურ თემაზე სასაუბროთ. ნახვამდის დიდი მადლობა. კარგად გრძანდებოდეთ.